ქართველს ხო უყვარს ყველაფერი ეროვნულ-ნაციონალური. ამიტომ თანდათან ეს ქრისტიანობაც გააქართველა, იმიტომ რომ ისტორიას მოარგო. ისტორიას მოარგო ესა და სახელმწიფო სამსახურში ჩაიყენა, იმიტომ რომ სახელმწიფო ქართველი რაღაცას აწובה. აი რატო აიღეს მეფემ ესა და რატო გააკეთა პირველად იმპერიის გაძლიერებისთვის კონსტანტინემ. როგორც 325 წელს, ესე იგი ნიკეის კრებაზე შეყარა ხალხი და შეითავსა იმპერატორობა და ღვთისკაცობა. შეითავსა ესა. ქრისტე ამას არ ადასტურებს. მოსე ხარ თუ რა ხარ? ასოთ ქართველების ისეც მოსეუბარ ვაკეთეს გამსახურდიას, რითი დამთავრდა ეგა? აი ყველა ნიშნები რო წავიკითხე, იმიტომ გავაკეთეთ დასკვნა და დააკეთებენ. ფანტაზია ხო არა, წინასწარმეტყველება ხო არ არის უაზრო. ფაქტები შესწავლა, სინთეზირება და უყურებ რა. ესე როგორ შეიძლება ახლა ამა ქვეყანა მართოს? ელემენტალოდ ისევ ესე იგი ეს ტიპი ამას გადა მოედიკა. მოვიდა ედიკა, სხვა არ მოსულა. იმიტომ რომ მოსეა ის არის ბარაბას გზა, ამის გზა, რაღაცა იბოდიალა რა. ბოდვებში იყო ერთი გიშ პოეტა კაცი. აკოთა ყველაფერი და მილეც მოლეცეს ყველაფერი და ომებიც წამოიწყეს და ვითომ აი მეუმრე მიყავდნენ ესენი. ესე იგი ვერ მიიღო ქართველმაც ეს უცხო რელიგია. ეს უძალით არის გაქრისტიანება. ეს საქართველოს ისტორია არის ძალით გაქრისტიანება. მეფეები ძალით აქრისტიანებდნენ განსაკუთრებით თის რეგიონებს. არ მიიღეს, არა, მოსახლეობამ არ მიიღო ეგა. ცოდვა გამხელილიჯობს, მეგობრებო. არა, რა საჭიროა ამბიციურობა. კრიტიკა კარგია, რა, ერმა თავის კრიტიკას თვითონ აწარმოოს. რა თქმა უნდა, ახლა მაკრიტიკოს რუსმა და ამერიკელმა. მე გავარჩევ ჩემ მდგომარეობას და წინ წავალ. სხვა მაიძულოს აღსარებისთვის ბიბლიაში ეგრე ხო არ არის? მე თვითონ და მომინანიო და აღსარება. რა თქმა უნდა, რომ მიმაყენებ კედელთან და ხო, ხო, იცი, მაბატე და აღსარება და კედელთან მიყენება რა აღარც აღსარებაა. და ისტორიაც ეგეთი რამეა, ხო? რა თქვენ ეს გაბრაკული ისტორია? თქვაც სიმართლე, რომ ბოლომდე ჩვენ ქრისტიანობა არ მივიღეთ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გქონდა ნაციონალური რელიგია. ყველა სოფელში, ყველა მთის იმაში, ყველას თავისი წარმოდგენა ქართული ქონდა. ეს კარგად აღწერა ივანე ჯავახიშვილმა, ხო, ქართველების წავი. ერთ ამ წიგს პატივს არაცებო. თითქოს აი მეცნიერება, იმ კაცი რო წერს, ხო, ორადღება ხოლმე მივაქციოთ. აი რატომ არის რომ დღესაც ინტელიგენტებს ქრისტიანობა არ მიუღიათ? დარც მიიღებენ. გადაამუშავეს, გადაამღერეს, გააქართველეს, გააქართულეს და სამშობლო ჩადეს. ესე იგი, ყველაზე დიდი საფიცარი მართმადიდებლურ ეკლესიაში იცით რა არის? ქართველობა და სამშობლო. იესო ქრისტე გამურიცხულია მათ. ზუსტად ეგ იყო რუსეთში და დოსტოევსკმა ეგ პრობლემა დააყენა. ძმები კარამაზოვებში, იდიოტში, დანაშაული და საჯარო. დანაშაულიც სხვა კუთხით არის, მაგრამ მაინც ფიგურირებს იქაც. და სულ ამის ძება იყო თვითონ დოსტოევის ღმერთი არის თუ არა? და ვერ მივიდა იქამდე რომ დაისვენე რა არის რა ღმერთი რა და ის გმირებს უამაზე ალაპარაკებს. აი კამათი მიდის ეკლესიებს რა, აი მართმადებლურ იმაში ბევრ რაღაცას არღებულობს. ხო არ მოწონს და ალაპარაკებს სხვას. ხო აი სახელმწიფო იმაში რომ შეთავსებული აქვს ეს და ეს მოდის ბიზანტიიდან. სახელმწიფო რელიგია კონსტანტინემ რო გამოაცხადა და დაიწყო გავრცელება, ყველას მოეწონა ეს. მერე გაიყვეს იმპერია ორმა პიროვნებამ, ორმა სუბიექტმა და ერთმა დასავლეთი აიღო, მეორემ აღმოსავლეთი. ეს პოლიტიკა, პოლიტიკური თვალსაზრისით გაიყვნენ. ახლა რელიგიური ისინიც ძალაუფლებაც გაიყვეს. ეს მოხდა 1054 წელს. პოლიტიკური ხო გაიყვეს ადრე, 395 წელს. და მერე უკვე 91 წელს ის დასავლეთიც დააქცია ღმერთმა თავი გააძრო. ახლა რელიგია. არქანს იყო ერთიერთიანის ეს ერთიანი საყოველთაო ესე იგი მსოფლიო კათოლიკური. და 1054 წელს აღმოსავლეთის გზა ამოვიდა. პრავოსლავნი დაერქვა. და იქიდან აღმოსავლური იმებს რო რა იყო ნაციონალურობა ის წამოიღეს, ნაციონალური. და საქართველოსაც ეს გააქართულა. სამშობლოს სამსახურში ჩააყენა, ხვდებით ღმერთი. არ და პირქით უნდა იყოს, სამშობლო უნდა იყოს ღმერთის სამსახურში. მართმადებლობა, ესე იგი საბერძნეთში, რუსეთში, საქართველოში, იქაც მოხდა ნაციონალური შეფერილობის დასმა, რომ ღმერთი უნდა ჩავიყენოთ სამსახურში, ჩვენი სამშობლოს სამსახურში. დღესაც ესეა. და ამან ჩვენ ამე кай მოგვიტანა. ქრისტიანობა მანდაც ისევე მიუღებელია როგორც რუსულ სივრცეში დოსტოევსკიროს აწუხებდა ეს. იგივე თოთაშხიასაც ხო წავიდა დაელაპარაკა, პასუხები ვერ მიიღო. ზოსიმესთან დადის ხალხი და თან ეს ზოსიმე რომელიც ძველი რაღაცა ლეიტენანტისა ჯარში ნამყოფი და რაღაცა კავკასიის ზონებში მონაწილე, უ რატო შეეფარა თავი აი რაღაც ბემონაზნა და რაღაცა ვითომ მოიკუნტა წელში და 65 წელს კაცი საერთოდ რა ვიცი აი მიასვენებენ მოასვენებენ აი გაგახსენდება შიულაშვილი დღევანდელი რა. ისეც აი მოტეხილი სულ და რიგებში დგას ხალხი და კოცნიან და არის ერთი ამბავი. აღწერილია ეს ხო?
ამის შემხედვა რა დოსტოევსკი ხოლა ეთქოდა რა, ეს არის ღმერთი. ა პასუხებს ვერ იძლევი. არაფერი არ გესმის. უფრო მეტი დოსტოევსკის ესმოდა. სახარება მაინც იცოდა. თელი ლიტერატურა ეს არის ამის ძიება. თელი მისი გმირები ამას არ ყვევენ. პრო და კონტრა უპირისპირდება ერთმანეთს. ლათინურად რო თქვათ. და რუსულ ლიტერატურაში მაინც ამის ძიება იყო ხახლო. ქართულში არა. აპაპაპა ქართულე არა, იმით რატო? იმით რომ საქართველოში ღმერთი ემსახურებოდა საქართველოს. მორჩა. იქ არა. რუსეთში რო იყო აკრიტიკებდნენ ეს მწერლები სულ აიცი, არიღებდნენ. ტოლსტოი ესე იყო, დოსტოევსკი ესე იყო, ტურგენევი ესე იყო. აი გული უწუხთათ რა. და სწორედ არის რა, სახელმწიფო მაიღო და აქრისტიანება არ დაიწყო ახლა ერისა და ბერისა. სახელმწიფოს მოვალეობა ეგ არ არის. ქრისტემ თქვა არა, არ გამოვა ეგ და ქრისტეს გარეშე შეიძლება რამე მოხდეს. შეიძლება ქრისტიანული იყოს სახელმწიფო, ესეთ რამე არ არსებობს. რანაირად როგორ როგორი გაგება ილია ჭავჭავაძეს პერსონაჟებსაც ღმერთზე გახსოვთ? სულ წარმართული, სულ მკითხავებთან დადიან, ტაძრებს კოცნიან უშვილობის გამო, ახსოვთ? ხო, ასევე نيكოლო მოურს ქართულ წერილობაში. ლიბერალებზე აღარაფერს აღარვით. ილია კიდე ღმერთთან ისე იყო, როგორც ახლა ჩვენ ჩინეთის სიმასთან ავართ რა. ლიბერალი იყო თავიდან ბოლომდე ილია ჭავჭავაძე. აი დღეს რო აწვევიან ახალგაზრდები ითონ ლიბე, აი იყო ილია ჭავჭავაძე. არაფერი ქრისტე ამისთვის არ არსებობდა. ღმერთი ქრისტე ამისთვის მიუღებელი იყო. რელიგია რა და ამიტომ ნაციონალობა. გავა ქართულოთ ეკლესია. ქართული პეცი უნდა მივცეთ რა. ესე იგი ეკლესიამ საქართველო უნდა იქატაკოს. ქართული გმირები, ქართული ლიტერატურა, კულტურა, ამის საცავი არის. ეს მატერიის ეკლესიაა. ეკლესია კი ქრისტეა. აი რატომ არის ჩვენი ენაც ნახე როგორ არის დაკნინებული? ენა, ამენით ახლა იმპერიული უნდა იყოს, იმპერია კიდე კაი გაგება აქ იმპერიას. რაჯობია ხა კაი იმპერიას ქრისტე არ მომა, მაგარი იმპერატორი? ეგ არის იმპერატორი თუ არის და ეს იმპერია რო იქნება, აი 1000-წლიანი და მეორე 1000-საცფეველი რა არის აბა. ეგ აღარ იქნება 100-ს სხვადასხვაობები და რაღაცა გამოჭუკებები. მან შეგშურდება როცა რუსული მას გადახედა და ეთქი არ ახ ესენი მსჯელობენ რა, აი ქართული ლიტერატურაში კიდე ზიან და ძინადის ამბებს რო წაიღეს ტვინი რა. თერთი ნიშნები სახარებაში არის ესეთი ნიშნები მოდის, ხო? გლობალური არა, ნიშნები იქნებაო, ნელ-ნელ აი მოყოლებული თქვა პავლეც რო იძახდა იქიდან და რაც უფრო დემოგრაფიულად მოიმატა მოსახლეობამ, ნიშნები უფრო გაძლიერდება. აი ალაგ-ალაგ მიწისძვრები რაღაცა, მაგრამ ეს დასაწყისიაო, დასა არ ვიცით რამდენ ხანს გრძელდება დასაწყისი. დრო პირველი საუკუნიდან გავიდა აი რამდენი 2000 წელია და სუ დასაწყისების ის არის. აი პირველი მსოფლიო ომი თელი აი გადახედავ ისტორიას. ბევრს ეგონა რაღაც ესეთი კატასტროფა რომ მოდის, არიქ ეხლა აგონი აპოკალიფსი და გამოცხადება. არ, არ. თქვა იესომ ეგ დაატყევილების დასაწყისიაო. და რამდენხანს გრძელდება ეს, ეგ ციფრი არ არის მოცემული. თუმცა არის მოცემული, გვეცოდნება ზუსტი თარიღი. ამიტომ ეს ღმერთმა იცის მარტო, მაგრამ აშკარა ის არის, რომ აი ეს დემოგრაფიულის დასთან ერთად ჯერ ერთი აუცილებლად უნდა გაიქცეს დედამიწა. ჩემთვის ესეც მაგარი ნიშანი არის. ჯერ არ არის დედამიწა გავსებული, ცარიელი ადგილები. ასე რომ აპოკალიფსამდე შორს არის. ესე იგი ერთი 25 წელი, 30 კიდე საჭირო არის, რომ ავიდეს ესე იგი 10 მილიარდამდე, 8-9 მილიარდამდე. მე კიდე ერთი საჭირო კიდე 100 წელი. ხო, იმიტომ რომ 50 მილიარდი არის საჭირო რომ გაივსოს. ამას ჭირდება საუკუნეზე ცოტა მეტი. აი მე უკვე ვინც მოვა იქა იმას ანადვილად გამოიცნებს, როდის რა მოხდება. ეხლა კი ნამდვილად ვიცითო, 100 წელის განმავლობაში არავით არის აპოკალიფსი არ იქნება. აი აპოკალიფსი აი გვახწერილი როა. არა, ნელ-ნელა მიდის ეს პროცესი. მერე არანაირად მესამე მსოფლიო ომი არის. ეგ რო ბოდავენ ისინი, ხო იცით ახლა რო წაიკითხავენ რაღაცა ემოციით. რაღაცას წაიკითხავენ და ფანტაზიით. აი რადგან ეს ბოლოდრა ბოლოდრა მე-19 საუკუნეს უყელელოდება ბოლოდრა ბოლოდრა. შენ ზათა ხარ. შენ რა იცი ბოლოდრა ვინ გითხრა რა. ესე იგი ნიშანი დედამიწა აუცილებლად უნდა შეივსოს. კანადა არის ცარიელი. ხო 9 მილიონ კვადრატულ კილომეტრზე ცხოვრობს 35 მილიონი. წარმოიდგინეთ რა. შტატები არის ცარიელი კიდე. ხო, აქ 9 მილიონ 300 000 კვადრატულ კილომეტრზე ცხოვრობს 320 მილიონი. ეს არაფერი არ არის. თავისუფლად დაიტევს 1 მილიარდს და ნახევარს შტატები. 2 მილიარდს დაიტევს კანადა. ხო, აი ეს ხოლმე შეივსოს ეს. ბრაზილია 8 მილიონ კვადრატულ კილომეტრია, 240 მილიონი კაცი ცხოვრობს. ცარიელი ადგილები. ავსტრალია 7 მილიონ კვადრატულ კილომეტრია, 22 მილიონი კაცი ცხოვრობს. 23 ახლა მოიმოტა 24. ტექნიკა გავა იმ დონეზე რომ აითვისებენ ისეთ ვითომ რო ეხლა ვიძახიან უდაბნო. მარზე გადიან
მეცნიერებს უნდა იქ რაღაც ახელოვნური სახლები და მით უმეტეს დედამიწა პლანეტა საცხოვრებელი არის. ასევე არავით არის ყინვა და რამე არ შეაშინებს არავის ისეთი ტექნოლოგიაა, ისეთი გათბობა ყველაფერი. გაივსება, გაივსება. რუსეთი 17 მილიონ კვადრატული კილომეტრი არის. ვამბობ, 17 მილიონ კვადრატულზე ცოტა მეტია. 17 მილიონი და შემდეგ რაღაცა არის, ხო? ესენი ზუსტად გითხარით. 17 მილიონი კვადრატული კილომეტრზე ცხოვრობს 155 მილიონი მოსახლე. ეს არის რავიც ეს არაფერი არ არის. წარმოიდგინეთ, რომ ერთად აღებული არის ამერიკისა და კანადის ტერიტორია. ცოტა მე გადაასწრებს მე ეს. და ცარიელია რუსეთი. ეს ხომ უნდა შეიძლება, ეს არ შეიძლება. არ შეიძლება ცარიელი იყოს დედამიწა და აპოკალიფსი დაიწყოს. არ შეიძლება წარღვნის დროს მოსახლეობა ყოფილიყო, ვთქვათ, 20000, 2 მილიონი. ხო არის ესე თეორიები, რომ არისო გლობალური. როგორ შეიძლება ეგეთი რამე არ შეიძლება? დედამიწა უნდა შეიძლება. პრობლემა უნდა გამოჩნდეს, ხო? სავსებით დასაშვებია და საერთოდ წარმონო არის, რომ აი ამ წარღვნას დედამიწაზე დახვდა საშუალოდ 8 მილიარდი კაცი. აი ახლა რა წავართ რა? მართაც ხო ყველგან არის გაფანტული ხალხი. ყველგან არის ახლა. თქვენ ვერ ნახავთ დედამიწაზე ადგილს, რომ უკაცრიელი კუნძულზეც კი წარმომადგენლები არიან რაღაც აი სამეცნიერო ესენი არის ინსტიტუტები და რაღაცა გარკვეული ჯგუფები, ანტარქტიდა ზემო კი არ კოსმოსია ხალხი. ყარავლობენ იქ. სულ წლობით იცვლებიან, ამას აღარ აცხადებენ. აი ახლა ვართ 7 მილიარდ ნახევარი, ხო? ესე იგი 8-დან 10 მილიარდამდე იყო წარღვნის დროს დედამიწაზე ხალხი. თან უფრო ადვილი იყო გამფანტვა, იცით როგორ? ჯერთი არისო ბეტონები და ესეთი რაღაცეები. დედამიწა იყო მრგვალი, აი მე და ხმელეთი მრგვალი სული. კონტინენტები არისო და გარშემოწირულობაში იყო ეს წყლები და გადაადგილება ძალიან ადვილია. აი ფეხით გადაადგილება, აკლემით, იმით, არ ჭირდება გემი და თვითფრენავები. ხო, მართალია, იგივე მოცულობა აქვს ხო დედამიწას რაც ხონდა. რუკაზე რო ნახავთ შეერთებთ მას და მიხვდებით სიმრგვალე, რა კარგად არის გაშლილი ეს კონტინენტები. თუ შეერთებთ ამას სიმრგვალეს დაინახავთ და შუაში წყალი აღმოჩნდება. აი ესე იყო ადრე და 8-10 მილიარდი ახლა აი ეს მეგობრებო. ეს მაგარი რამეა. და წარღვნა სწორედ აი ამ მოხდა ამიტომ გლობალური. აი ეს წინასახი არის რაღაცა ვარაუდი გამოთქვათ ჰიპოთეზა რომ არ შეიძლება აი როგვაშინებენ ახლა მესამე მსოფლიო მეოთხე არაფერი ომი არ იქნება, არა გამურიცხული რა. არ იქნება სანამ აი არ შეიძლება დედამიწა და დიადი ურვის ხანას წინ უსწრებს ეკლესიის ატაცება. სოფლიოში გაფანტული ეკლესიის ტანძრებს კი არა, შენობებს არა. ცოცხალი ადამიანები ეკლესიის წევრები რო არიან, დაბადებული. ისინი გამოიცვლებიან ილიასავით და გადავლენ სიკვდილის გარეშე გადავლენ. სიკვდილს არ მიწას არ გაივლიან. ეს ნავარაუდებია, ვის მოუწევს მათ არ ვიცი. გინა თუ არა ჩვენ მოგვიწევს, ჩვენ პავლეს ელოდებოდა მაგას. პავლეს არ მოუწია ეგა. ეკლესიის ატაცების პერიოდი პავლე ელოდებოდა, მაგრამ მაგ დროს არ მოხდა. არ უთქვია რომ იქნებაო, ელოდებოდა. დალოდება სხვა რამეა. იმანაც არ იცოდა ვადები. და ეგ ქრისტიანები ყოველთვის ელოდებიან. იმიტომ რომ ვადები არ ვიცით ნებისმიერ დროს შეიძლებაო. მაგრამ ამავე დროს იესო კიდე რაღაცა დაგვიდო, რაღაცა ელემენტარული, რაღაცა როდნამ მაინც წინ წავწიოთ აზროვნება. ნიშნები გითხრა. წინაპირობები რა იქნება ამისი? მიწისძვრები, ალაგ-ალაგ, სტიქიური რაღაცეები, გვალვები, შიმშილობები, დემოგრაფიული რაღაცეები, პატარ-პატარა ომები, პატარ-პატარა აი კერები. სოფლიო ომებზე არ ელაპარაკი. ხო, აი ეს ყველაფერი ეს ტკივილები გავლილი გვაქვს აგერ 2000 წელია. ამა გადავხედოთ ისტორიას პირველი საუკუნიდან. რა ამბავი იყო? მიწისძვრები იყო. ლისაბონის მიწისძვრა, ეს მე-19 საუკუნე იყო. გადავიხედოთ იქით ძველი ანტიკური პირველი საუკუნიდან და დავთვალოთ რამდენჯერ იყო მიწისძვრები, რამდენი ხალხი დაიხოსა და საერთოდ შავმა ჭირმა როგორ დაალაგა ხალხი ევროპაში. ტიპი მძინვარებდა გერმანიაში, ტიპი შეეწირა ჰეგელი. უამრავი მერე ჭლექი, რამდენი შეეწირა ტუპერკულიოზს სანამ ის არ გამოიგონეს ხო ეს ვაქცინა. ესე იგი, აი ეს ნიშნები მოყოლებული 2000 წელია ქრისტიანები თვალყურსადევნებენ. ყველა ქრისტიანი ამ ნიშნებს აღიქვამს როგორც ტკივილის დასაწყისი და არა როგორც თქვათ აღსასრული. და როცა გამოხდებიან სექტანტები და მე-19 საუკუნეში რო ელოდებოდნენ გაყიდეს ყველაფერი და მეორე თმოსულა, მეორე რო ელოდებოდნენ ატაცებას. გაღატაკვა ხალხი და დარჩენენ ეგ ახსოვთ. რამდენმა თავები დაიხოცა ჩვენ თბილისში ვიყავით 80-იანი წლების ბოლოში ვიღაცა სექტარო იყო. ესენ გაყიდეს ყველაფერი და ელოდებიან ახლა, აი ახლა იქნება. იმ სულელმა იეღოველები რო იყვნენ, ერთ-ერთმა სულელმა ისე სათქვა რიცხვი 1917 თუ რაღაცა წელი თქვა ამ დროს იქნება ამ და ამ საათზე ქრისტეს მეორე თმოსულა. დაუჯერა ხალხმა მიყიდ მოყიდეს ყველაფერი. მე რა იცი რა რაღაც რაღაცა უშლის ხელსაო. აი ეს ყველა არის ფანტაზიები და
ასე რომ ჯერჯერობით არ არის ეგა, ეგ იქნება აი ხო გითხარით, სულ 200 წელია საჭირო დედამიწა შეივსოს. ეს 200 წელი შემიძლია 100% ამ თქვა რომ არ იქნება რაფერი. ძალიან საეჭვო არის ხო 100%-ით რო იყოს კაცი. მაგრამ როგორ ქრისტე ხო არ მოგვატყუებდა კაცო? ტკივილები კი დასაწყისი არ გერ 2000 წელია და მატულობს. ეს არის მშობიარობის დასაწყისი. და რამდენ ხანს გრძელდება კიდევ მეორე? ეგ არ არის ნაჩვენები. ნუ გონიათ რომ ერთ დღეში მოხდება ეგ. ძალიან ბევრს ეგუნა მეორე მსოფლიო ომი. ეს არის უკვე მსოფლიო კატასტროფა. აი იყო გადაიარა. ხომ თან მსოფლიო ჩაება. 50 მილიონი კაცი მოკვდა. 50 მილიონი წარმოიდგინე. 20 მილიონი საბჭოთა კავშირიდან. დანარჩენები გადაინაწილეს. მთლიანობაში 50 მილიონი. მაგრამ რა არის 50 მილიონი, როცა არის 2 მილიარდი მოსახლეობა? არფრი. ეხლა რა ტემპით მატულობს ყოველ წელიწადში რამდენი შემოდის? საშუალოდ წამში 4-5 სიცოცხლე შემოდის დედამიწაზე. აი ამ გათვლებით საჭირო არის და ასეთი სტაბილური მდგომარეობით, ასეთი ლოკალური ომები არაფერი პრობლემა არ არის, ხო? აი ესეთი იმით ალბათ სადღაც საკმარის 100-200 წლის მერე მოსახლეობა გაიზრდება, ეხლა არის 10 მილიარდი, 25-30 მილიარდი თავისუფლად იქნება და 50 მილიარდზე მეც ვერ დაიტევს დედამიწა. მაქსიმუმ 100 მილიარდი გამორიცხულია. და ყველა რიგი ქალაქები უკვე დაპატარავდა და დავიწროვდა და ძალიან ვეღარც უნთხავს რა, დოლბანდებით დადეს ჩინეთში ხალხი, ვერ ისუნთქებ იქ. ჩვენ ასე თუ ისე ღვთისმსახურებით კაი ეპოქაში დავიბადეთ, კაი პირობებში ვართ და მაინც წუწუნტირილში ვართ, ხო? ახლა წინ თაობა მოვა, აი მათი წუწუნი ნახეთ თქვენო. აი 100 წლის მერე ვინ შემოვა? აი მას რა დახვდება, ნუ. ყველაფერი ამოტრიალებული იქნება. ამ ეტაპზე ხლა, ამ ეტაპზე რომ თქვა სიტყვაზე თეორიულად დაიწყოს ეგა, ატაცება უნდა იყოს ეკლესიის. ესე იგი, სოფლიოში ყველა ქრისტიანი ატაცებული იქნება. და ვინც დარჩება, აი წავა თელი ამბავი. უთო ხო უნდა მოგამოარიდოს ღმერთმა ეს თავისი ხალხი. აბა ხლა თუ დაგტოვა აქა და წავიდა ჩვენ ხოცვაში და რა აზრია? პირიქით, ამ ქრისტიანებს აიტაცებს ვინც იქნება იმ პერიოდში, ვინც დარჩება. აი ესენი ხო იტყვიან, რომ საწავიდა ეს ხალხი ატაცებული, იქ მერე იქნება ჯგუფი, რომელიც ქრისტეს მიიღებს. აი იმას დაუწყებენ დევნას. და განმეორდება პირველი საუკუნის ამბები. ხო, გვახსოვთ რა რადევნები იყო. წაკითხულიდან, ხო იცით? ეს ისტორიამ დაადასტურა, კაცო, 300 წელი არინდობდნენ არავის რა. აი ნერონი ესეთი იყო, დომიციანე ესეთი იყო, ჩემ ბატონო ხარ, სულა კალიგულე ესეთი იყო. იესო ქრისტეს დროს, განცხიულებული იესო ქრისტეს, ორი იმპერატორს მოესწრო ეგა. 14-ში ახალი წელთაღრიცხვი ავგუსტუსი გარდაიცვალა, კეისარი ავგუსტუსი და მაგას ცვლის ტიბერიუსი. ტიბერიუსი იყო და ახლაც როცა იესო ჯვარზე აცვეს. და ნერონი იყო, როდესაც თავი მოკვეთეს პავლეს. ნერონი 54 წელი ახალი წელთაღრიცხვით 68 წელი. 14 წელი იყო ტახტზე ნერონი. ხო, ეს ხო არის ახლა ეს დამალული კი არ არის ეს ნდებს ეგ მასალები და ეს არ არის არც ფანტაზიები და არაფერი, ფაქტები რაც არის, ფაქტებს ახლა რეგვენი უარყოფს. ფაქტები ნამდვილად არის. გათხრებმა ყველაფერი დაადასტურა და ამაზე ეჭვი არავის არ უნდა შეეპაროს. თვით სოლომონის ტაძრის თარიღი აგებისა არის ნამდვილი დოკუმენტი და იქიდან იწყება ათულა ბიბლიაში როგორ ითხარი 967 წელი და გადათვალე 480 წელი და 1457 წელი იღებ და ნიშნავს თარიღი გამოსვლა ეგვიპტიდან და აქედან გაწევი კიდე იქით და შესვლა 1867 წელი. ძალიან ადვილია ვისაც უნდა გაიგებს და ვისაც არ იქით უკვე ვეღარ შევდივართ მაგალითად წარღვნამდელი პერიოდი, აი წარღვნა სტელი პერიოდი, ესე 64-ის განდევნის პერიოდი, 64-ის პერიოდი არ ვიცით, ვერ მივაგენით. ა ფანტაზიები არ არის საჭირო, დამალა ღმერთმა ეგა. მომ წარღვნამ შეცვალა ყველაფერი და არქეოლოგიურ ისენი ვერ ვიპოვეს ვერაფერი. ესე იგი, იცვალა რა ფორმა დედამიწამ, ყველაფერი დაიმალა ეს. და ლეგენდები მაგიტომ არის, არისო ტყუილია, ლოკალური იყო. ესე რა 2 მილიონი კაცი იყო და არა 2 მილიონი ემსხვერპლა მას. ველგან რო არის ეს ნაშთები აღმოჩენილი? რანაირად? და სავარაუდოდ იქიდან კიდე გამოითქვა წელი, რომ აი წარღვნა და სამყაროს გაჩენიდან ან 60-ის ედემის ბაღიდან გამოსვლიდან 1656 წელი. აა მაქსიმუმ 2000 წელი. თავისუფლად შეიძლება რომ 2000 წლის განმავლობაში მოსახლეობას 10 მილიარდამდე მიიღწია, იმიტომ რომ კარგი პირობები იყო გამრავლებისათვის. რეპროდუქციული იყო ეს ყველაფერი, ესე იგი დიდხანს ცხოვრობდა ხალხი. საშუალო ასაკი იყო 600 წელი, 700 წელი. და 700 წელი რომ ცხოვრობ ადამიანი, არ ამგონია 20 წელი იყოს პროდუქციული და დანარჩენი დამჭირარი ქონდეს ყველაფერი. კაცები, ქალები ცხოვრობდნენ დიდხანს. საშუალო ასაკი იყო 500-დან 600 წელი, მაქსიმალური ასაკი იყო თითქმის 1000 წელი, 966 წელი. ეს არის მაქსიმალური. ბიბლიაში არ დასტურდება ამაზე ხანგრძლივი სიცოცხლე მათუსალას როგორ ქონდა. 966 წელი.
950 წელი. 930 წელი. 900 წელი რო ცხოვრობს ადამიანი და ცოლთან, არც კონტრაცეპტივები, არც ჩასახვის საწინა არაფერი, ძალიან რეპროდუქციულია ის და თან კლიმატური პირობები ძალიან მაგარია. აი ყველაფერი კარგია, აი წყალი რა მე არ ჭირდება წყალზე, ქლორები, რაღაცები. სულ ყველაფერი ბუნებრივია რა. იმიტომ რომ ცოდო ახალი დაწყებულია და გაზლაჟენია როგორც იტყენ. აი ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა მიდის და ეხლა ჩვენ ვართ სამყაროს შექმნიდან სადღაც 10000 წელს ითვლის. წარმოიდგინეთ 10000 წელი ცოდვა როგორ გავრცელდება. პირველი 2000-ული როგორ ძლიერად გავრცელდა და ამან შეცვალა კლიმატის უყველაფერ და მომენტალურად სიცოცხლის საგრძნობა დაეცა. თითქმის ნახევრად შემცირდა. ესე იგი 900-დან დავიდა 250-მდე. აი ნოეს პერიოდი რომ მოდის უკვე იქ რო გადახედავთ იმას, იქ უკვე ხანგრძლივი სიცოცხლე არის. არის 200, 110, 120, 157, 180, 175. მერეს უკლებულობ საკით. უკვე უკვე გათხრებმა რომ დაადასტურეს ეს ეპოქა, სადაც უკვე გათხრები მეცნიერებმა სწორედ უკვე ჩუჩქნით მიაღწიეს რაღაცას და დაათარიღეს, იმისიკით ვეღარ გავდივართ. აქ უკვე არის სიცოცხლის ხანგრძლივობა პატარა, საშუალოა და უფრო და უფრო კლებულობს. აი ომების გამო, ავადმყოფობების გამო, ხშირია ავადმყოფობები და მეფეები 60 წელს ცხოვრობენ, 40, 50-ს ანკლავენ, ანკდება, ანავადდება. და ამავე დროს უფრო ხშირად შემოდიან, უცნაურია როგორ არელგულირებს ამას ღმერთი სიცოცხლეს. და გამუდმებული ომების შედეგად, მიუხედავად გამუდმებული იყოს სულ, დედამიწაზე დემოგრაფია მაინც იზრდება. და ბოლო წლები უფრო ძალიან ძლიერ ტემპით წავიდა, იმიტომ რომ გაჩერდა ახლა ეს ომები, აღარ არის მასიური ომები. და სადღაც ერთი საუკუნის განმავლობაში 5 მილიარდით მოიმატა მოსახლეობა 100 წელში. ესე იგი, ამ იმით თუ გადავთვლით ახლა ტემპი დაჩქარებული არის. 100 წელი შემდე 5 მილიარდი მიუმატოთ ახლა რაც არის. 100 წელი 5 მილიარდი თავისუფლად შეიძლება. ვარაუდოთ და ეს ურტყავს 13-14 მილიონს. 8 მილიონში თუ ჯავჯდებით და მიუმატოთ 5 მილიონი 13 მილიონი. კიდე 100 წელი წადი, აი ესეთ იმით რომ გავყვეთ ამას, უფრო დაჩქარდება ტემპი. მე კიდევ ანელებ. ესეც 5 უნდა მივამატოთ 19 მილიარდი. კიდე უნდა მივამატოთ ამას. 50 მილიარდს დაიტევს მეც არა რო ვიანგარიში. შეიძლება მაგამდე აღარც მიიყვანოს, იმიტომ რომ წარღვნას 50 მილიარდი არ დახვდა. 10 მილიარდი მაქსიმუმ და მინიმუმი იყო 8, 10 ესია. სავარაუდო გამოთვლებით და მე მგონი სწორი უნდა იყოს. და ეხლა კი ცარიელი ადგილები შესაძებია და ეს იმას ნიშნავს, რომ კიდე შემოსასვლელია ხალხი ეკლესიაში. ეგ ღმერთმაიც ის მე არ ვიცი. ჩვენ ახლა დაგველოდა ჩვენს უყელას ქრისტიანები ჩვენამდე დაელოდა პავლეს, დაელოდა იქ ხალხს, პერჯენს, ვიღაცებს. ჩვენც დაგველოდა რა. ჩვენ რო დახურულიყო, აღარ გავჩდებოდით ჩვენ. იქით არ გავჩდებით. ჩვენამდე რო ყოფილიყო ატაცების პირველ საუკუნეში, ჩვენ აღარ გავჩდებოდით მე მგონი, იმიტომ რომ იქით აღარ არის გაჩენა. იქით აქვეყანაში რო გადავდივართ, სიცოცხლე აღარ შემოდის. აქიდან გადადიან და არიან მარადისობაში. იქ აღარ იბადებიან და აღარ კვდებიან. აი ამას აგროვებს ღმერთი. უკანასკნელი რო შემოვა ახალ ხმაში წერია. უკანასკნელი. უკანასკნელი კაცი რო გაქრისტიანდება. გაქრისტიანება ნიშნავს განაი სანთლების თება და აი ღმერთმა იცა გული რო გამოეცვლება, რო დაიბადება, რო ჭეშმარიტად რომ ის ქრისტეს ოჯახის წევრი რო იქნება. იმას ელოდება. ესე იგი თავის შვილს ელოდება ღმერთი. თავის შვილებს არ აგროვებს. ამიტომ არის ეს გაწელილი. მაგრამ არა უვადოთ, უვადოთ არა. და ჩვენც თუ ახლა დაგველოდა არც უნდა ვიყოთ ახლა ჩვენ რომ ბოლოდროა ვიძახო ახლა და ისე რა კიღა მე მომეთი ახლა დაიქცეს ყველაფერი. ესე იგი მოუთმენელი როა კაცი, ისე როგორც ავტობუსში ავდივართ იმ წუთში გვინდა დაიძრეს. თვითმფრინავში ავდივართ ჩვენ რომ დავდე, აღარ მიდივართ, აღარ მიდივართ. აი ზუსტად ესე ახლა ე ბოლოდროა რა, აღარ მოდის ქრისტე, აღარ მოდის. ცირა რე სხვასაც ელოდება. და ივანიცის როგორც დროა თვითმფრინავის გაფრენას, როგორც დროა სეანსის დაწყებას კინოში. აი ეს იქ ხმერს, აი ამ კინოს დასასრულის ელოდება ბოლო შემოსვლას და მე დაკეტავს იმას. ბოლო პასაჟირი გზავრი რო შევა თვითმფრინავში, იმას ელოდებიან, გამოაცხადებენ. აი მე დაკეტავენ. და დროა თავის საათი და დალოდება. განა ესე არ არის ეს მეტაფორა გასაგები არ არის. ბოლო და აი უციგონური გაუნათლებელი, აი ეგენი არიან რო პრესტიჟს დასცემენ ხოლმე ქრისტესას. წადი შვილო რამე წაიგითხე რა რაღაცა ქენია ბოლო დროა და შენ გონია იქ მოხდები? მზათა ხარ კი არ გაშინებს? ქვეყნის დაქცევა რატო გიხარია? უნდა გახარებდეს ქრისტიანს ქვეყნის დაქცევა და თქვენი დედავატირე?
და რაღაც მოდაშირვარია რაღაც სექტაში და ბოლოდრო ბოლოდრო და იცი ხამ დროს მოვა იმ დროს მოვა და ო მესამე სოფლიო დაიწყება მესამე არა მეათე კიდე არაფერი არ დაიწყება კაცო არანაირი მესამე სოფლიო მე არ არის არანაირი მეოთხე და არც მეხუთე სოფლიო მე არის ტყუილი ყველაფერი მიდის აი ესე რა გლატკად ნელელა ნელელა ის როცა უკვე ჩათვლის საჭიროდ ყველა ქრისტიანე ვინც ამ ბოლოს ვინ შევა აი მე მოვა ახლა ქრისტიანი არ იყოს და დაიწყოს მოსვლა არ არის სწორე თუ ახლა მოვიდა აი თუ დარჩება აი მე მაგას გამოცდა ელოდება მას ეთხავს და დარწმუნებული არ ესენი ვარ სიტყვიან ქრისტეს მეერებოზე აბა ისეთი პიროვნები აღწერილი ძალიან ძნელია გაუძლო ნიშანის დადება საჭმეს არ მოქცემენ მაგრამ იქნებიან ქრისტიანები რა აი ქრისტიანებია ჩემთვის მაგრებ ისევე როგორც პირველი 2-300 წელი ჩემთვის ისენი არიან ქრისტიანები აი ეს არის ჩემი გმირები ვარ უშინდებოდნენ არაფერს ესე იგი დაიჭერდნენ ქრისტიანს გადააცმეტრენ რომელიღაცა ცხოველის ტყავში შეაგდებდნენ და ძაღლებს მიუსებდნენ რა ძაღლები მოსდა და აი ესეთი ანჯუთ კლავდნენ იცი ზოგს ჩაუგდებდნენ გლადიატორთა არენაზე ლომებს და აი ეს გავეშებული ლომები გამოვარდებოდნენ და ხლეჭდნენ ესა შუა საუკუნეებში კოცონზე წავდნენ ეცეთ რეები აღწერილი ხო აი შემოგვინახა რო იმან და აი ეს ხალხიც გემირები იქნებია ჩემთვის ვინც მაგ პერიოდში მოვლენ და მიუხედავად ასეთი გაჭირებისა უკანარ წაიღებენ თავის სიტყვას. ღმერთმა იცის ეგ ხალხი აბა ახლა ჩვენ ძალებსაც ითვალისწინებს ხო? ბოლო დრო არის ყველა ადამიანისთვის ახლა რა როდის გაპარჭიკდები არიცი. და აი ეს ახლა ბიბლიური ბოლო დრო ჯერ არ არის მაგრამ ნებისმიერი ადამიანისთვის ყოველი დღე ბოლო დრო უნდა იყოს და ესე უნდა იცხოვრო რომ რაიც რა დროს გაიხმობს უფალი. ნებისმიერი ადამიანი უნდა აი ესე უნდა ცხოვრობდეს რომ აი ნებისმიერ დრო შეიძლება გაგიხმოს და ზათ უნდა იყოს ინდივიდუალურად ბოლო დრო ყოველას აქვს მაგრამ აი ეს რაც ბიბლიურად არის აღწერილი გვადები არ წერია და ნიშნებიც არ არის ახლა ისეთი რომ თამამად თქვას ვინმე ეგ არ უთქვი არც მაკარტურს არც ლიერ ცეკანტები რომ დაიწყებენ რაღაცას წაიკითხავენ რაღაცას და აბოდიალდებიან ჯერ სად არის შენებლობა მიდის მთელი ათვისება მიდის კანადის ტერიტორიის რუსეთის მთელი მადანი არის ამოსაღები ყველაფერი უნდა ამოიღონ ხო ჯერ სად არის შემოსასვლელია დედამიწაზე ქვეყანა ხალხი აბა რა გამრავლება რა არის მთელი ხალხი ხო ჩვენამდე ხო იყვნენ ცალიელი ადგილები ძალიან ბევრი ცალიელი ადგილები. მე რა გაიფანტებდა ეს აი მიაწვევებს დემოგრაფიულ ტალღა ევროპას და აქეთ გადმოვლენ აშიაფსებენ. თუ არ შემოვლენ ეგენი განაწილდებიან და ასე იქნება რა. ოღონდ რა წარმოვიდგენდით ჩვენ რომ 7 მილიარდ ნახევარს მოესწრებოდით ხო ეს ყაპარია ხო. ყველგან ხალხი არის გადაჭედილია ტრანსპორტით, ფრენავები. კიდე უცნაური არის ხო არგი ნამდვილი ხალხი გამოიკვებოს ამდენი ხალხი წყლებით ასუფთავო და პრობლემაა რა ადამიანების ტანსაცმლით უზრუნველყო ბინით უზრუნველყო საჭმლით რა ხო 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 არ ვიცი რა მართლა ღმერთი რო არ იყოს ადამიანს ეს არ შეუძლია ადგილები ჯერ ბევრია შესაძლებელი აი უკრაინასაც დიდი ადგილები აქვს შესაძლებელი ძალიან რა ადგილები თვით საქართველოს კი რა 3 მილიონი მაგ ტერიტორიისთვის არაფერი თავისუფლად დაეტევა მან 6 მილიონი 7 8 თავისუფლად ეგ ნახევარი ადგილი საქართველოს ძალიან მერე იმასებდა ტექნიკის და ფულის მეშვეობით აი თუ შეიძლება ისეთ რეგიონებს რომ ეხლა რო ვითომიც ძნელია ცხოვრება აი მე ნახე იქ იქნება ყველაზე კარგი საცხოვრებელი ადგილები ხო მთის რეგიონებში შესაბამისი არქიტექტურით ემით უდასახლდება იქნება ეგ პერიოდი იქნება აუცილებლად იქნება ზენიც მიაღწევს ცივილიზაცია და მე მეხვდება ეგ ამბავე რომ იცი რომ ეს როცა უკვე ა კომუნიზმი დაამყარდა შოკელოდებათ მაგას ყველაფერი საიტკენებდეს ახლა იცი ჰუმანიზაცია ქრისტიანიზაცია კეთესი ცხოვრება, ჩვენს არის ყველგან, ხო? ეს მართლაც ესე მოჩვენებიდათ, ეს იქნება შევალცად აი როგორც უკვე აი პირველი 3 წელი. ხო, ვინც იქნება ესე დროს, აი ანტიქრისტე რომ მოვა და აი გაერთიანდა ყველაფერი და დაშფანდური და ღიღი და აი ხსნება საზღვრები და მე იქნება მაგარი დარტყმა რა. ამის მოსამზადებელი არის ახლა. შენებლობა, სწავლა, ლიბერალიზმი, დემოკრატია, ჩვენს არ გაისმის. ყველას აქვს როგორი ოპტიმიზმი, იცი კომუნიზმი, აი როგორიც, აი 6-4 უნდა იყოს ყველგან და თუ ვინმე სადღმეც იჩაგრება, გამოხტებიან და უიმე იქ მოკვდა ეს, ესე აი ეს როგორ შე, ეს რა რა ცნობიერება. ესე იგი დედამიწაზე მოსახლეობას აქვს რწმენა იმისა, რომ მიევახცევთ ჩვენ ცივილიზაციის უმაღლეს საფეხურს, სადაც ყველა პრობლემა გადაიჭრება. ამას არ გვატყუებს და მარქსიზმი. და იყო ხო მოჩვენებითად ბედნიერი, პარადებზე და იმაზე. ეგ გამეორდება დიდი მასშტაბით. ყოთ რელიგიური სტაედება ამას ის იყო ათეიზმი იმიტომ დაეკრა თორე ეს ყაი მოჩვენებითა და აბედნიერებამ სოფლიოს ესე ეგ იმას ნიშნავს რომ მოსახლეობის უდიდესი უმთავრესი ინტელექტუალებაც ტრანსცენდენტთან კავშირი გაწყვეტეს
ესე იგი, სათა სასუფეველი აქ შემოიტანეს. აი რატომ არ არის სწორი შეთავსება სახელმწიფო და ქრისტიანული რელიგია რო შეათავსო? არ არის სწორი ეს. სათა სასუფეველი სხვა არ შეიძლება შეერთო. ამემა შეერთეს ამ ლიბერალმა თეოლოგებმა სულყოლაფერ და მასაში გაუშვეს. და როცა შენ ხადაგებ ესეთ რაღაცას დაგდებენ ჭოლოკებით. აი ქრისტიანებს იმიტომაც დაძდებდნენ პირველ რომ სამსაუკუნეში. ეხლაც იგივეა. ამას აკეთებდა რუსული მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი. კათოლიციზმისთვის აი ამზადებს აი ცხოვრებისთვის ქრისტეს და მოსასვლელად ესენი ამზადებენ ადგილს, რომ ქრისტე მოვიდეს. ხო, ყველაფერი კარგად იქნება და ის მოუჯდება სუფრას. აი ეს არის კათოლიციზმში და მართლმადიდებლობაში როცული. და ამას არადასტურებს ბიბლია. კარგად თუ წაიკითხავ, ეს მოჩვენებითაც ესე მოხდება, მოხდა შემოდა გახარებული ხალხი, აი მოვიდა და ვინ მოვიდა? ანტიქრისტე. ერთი პოლიტიკური ლიდერი, ერთი რელიგიური ლიდერი, სამ წელწად ნახევარი მართლაც მოჩვენებითაც ყველა აი რა მაგარი რაღაცაა, ხო? სააკაშვილის გაგდების მერე უხეში მაგალითია, მაგრამ იგი თვითონ რაზეა ლაპარაკი. სააკაშვილის რეჟიმი დაწყვეტა ხალხმა, ხო, წელში ვითომ ამოიყვანა და როგორც კი ივანიშვილმა თავის კომანდა, გუნდი და ხალხი აიყოლია და ეს გადააგდეს, შვებით ამოისუნთქეს და პირველი წელი კარგად იყო ხალხი. რვათვე. რვათვე იყო ბედნიერი. რვათვეს მერე კრიტიკა წავიდა. ნელელა აყვა ამას, მე ერთი წლის მერე უფრო აყვა. სად ეხლა რა დღეში არიან? აი აპოკალიფსში არის ესეთი ადგილი. უმრავლესობა თეოლოგების ამბობენ მაგას, რასაც თქვენ ამბობთ, ხო იზიარებენ ბევრი და მეორე თმოსვლას უძღვის ეს ატაცების მომენტი. მე მოდის ანტიქრისტე და სამწელ ნახევარი გრძელდება ეს. გამოდის რომ ამ სამწელ ნახევრის შემდეგ თუ გრძელდება 7 წელი და ნახევარი. არა, 7 წელი, სამწელ ნახევარი და სამწელი 7 წელი. ხო, სულ 7 წელია. გამოდის რომ ეს სამწელ ნახევარი იქნება დაახლოებით ესეთი ვარიანტი, რასაც კომუნიზმი ერქვა საბჭოთა კავშირში და მერე მოდის ნამდვილად ქრისტე. და მეორე წმოსულა როგორ გამოდის ახლა, ანუ იქ ატაცება რო ხდება ღრუბლით მომავალს იხილავენ, აი ეს ვერ დავალაგეთ. ანგელოზები იკრიბებიან ატაცებას რაც შეეხება და ამ დროს არ ხდება მოსვლა ქრისტეს მეორე წმოსულა დედამიწაზე არ ხდება ფაქტიურად ამ 7 წლის განმავლობაში. არა, მართალი ხარ, არა. 7 წლის განმავლობაში არ ხდება. პირველი ნახევარი მიწერია ეს რელიგიური მართველი და პოლიტიკური მოჩვენებითად, თუმცა ესეთი გაგებით, რომ მართლა დაიჯერებ. აი როგორც კომუნისტური იმაში ხო იყო, კაცო, ყველაფერი იყო რა, მოდი ვთქვათ, იყო. მაგრამ რაღაცა ნიტო იყო, ხო? აი ესეთი რამე პირველი 3 წელიწადი ნახევარი მართლაც იქნება ბედნიერი ცხოვრება წინწკლებში. მიმოსვლა თავისუფალი, ყველაფერი კარგად იქნება და მეორე 3 წელიწადი ნახევარი იქნება შურიძება და ეს როგორ არის და რატომ არის გამოწეული და რით ეს არის გამოცანა. მაგრამ ძალიან ადვილად გავიგებთ. ანტიქრისტეს ხო ბედნიერება ადამიანებისთვის არ უნდა. ზე მოგატყობ შეგიყვან ბედნიერებაში და მე გაგხეთქავ ცემაში. იესო ესეთი არ არის. ისე რომ პირველი ეს 3 წელიწად ნახევარი ყველა პრობლემა გადაიჭრება. მართლა გადაიჭრება ყველა პრობლემა. დღეს ხო პრობლემებია. დღეს არის ზაგლირიგი პრობლემები ხო, ბევრი შიმშილობს, ბევრი 3 წელიწად ნახევარი მოახერხებენ ამას, შენ წარმოიდგინე, ანტიქრისტე ხლა ძალა. ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ეკომუნისტებიც ხო ფაქტურად ვთქვათ, რომ გარკვეულ პერიოდში, გარკვეულ რაღაც 20 წლის განმავლობაში მართლა გადაჭრეს შიმშილობის პრობლემა და უბინაობის პრობლემა გადაიჭრა. უბრალოდ კომფორტი უნდა და ხალხს, კომფორტი სხვა რამეა, ხო? ეს პრობლემა გადაიჭრა, რიგში იდგა ხალხი, შიმშილობა ნამდვილად არისო, მომძლავდა ხალხის ცხოვრება და მართლაც აი შევიდნენ იმაში, რომ აი თითქოს კომუნიზმია, მაგრამ მართლაც მოჩვენებითი. ეს იქნება თელ დედამიწაზე, უფრო წინწაწეული ვარიანტი. 3 წელიწად ნახევარი გაგრძელდება მეტი არა. აი რატო ხდება მე ამაზე შურიძიება? იმიტომ რომ სატანას ხომ და ადამიანების წვალება. და აი ამ არეულობას დროს, აი დიადიურვის ხანა, რომელიც იწყება დიადიურვის ხანას, თქვენ რო თქვით ახლა ყურებთ დიადიურვის ხანა, ეს არის დანიელის წერილიდან, ესე იგი აღებული არის დანიელმა ის წინასწარმეტყველება 77 წელი, ხო? 77 წელიდან 69 გავიდა, დარჩა 17 წელი. ეს 17 წელი მანდარი აპოკალიფსში, ესე შეიძლება ბევრს, მაგრამ არა ისე ძლიერ თეოლოგებს და ვინც მეყვება ბიბლიას და ევანგელისტებს და ლიბერალებზე არ არის ლაპარაკი, ეგრეც უნდა იყოს, უნდა აურიონ ტვინი, ხო? გზადაგზა ქრისტიანს ლიბერალი მოსდევს, სატანის ისა რო აგირიოს ტვინი. და ეს ორი ბანაკი ნამდვილად არის. ამიტომ არჩევანის წინაშე ვართ. ეხლა რო არ იყოს არჩევანი, მე ხომ შეიძლება ვერ გავერკვე და მოვთხუტე. არჩევანი ნიშნავს რატომ იმასაც ვეცნობი, ამასაც ვეცნობი. მორჩა, არჩიე. ოდნავ გონება რაღაცა თუ მოინდომებ, რა თქმა მაგას ლაპარაკი, ხო? აი ეს 7 წელი, რომელიც არ ფიგურირებს იქ და ეკლესიაც უკვე აპოკალიფში აღარ არის. ხო, აღარ არის ეკლესია. სად არის ეკლესია? ატაცებული მაგიტომ იქნება. ესე იგი, პერიოდი, რომელიც თვითონ დიადიურვის ხანის მეორე ნაწილში იქნება ატაცებულიო. ზოგი იცახის ეს თარს, ეს 3 წელიწად ნახევარის მერე
ეს მოჩვენებითი კომუნიზმი რომ დამთავრდება, ქრისტიანები ამას მოესწრებიანო. აი ეს თეოლოგია არის ესეთი, მოესწრებია და დაწება იქნება მეორე ნახევარშიო. არ ადასტურებს ამას ახალი ახთმა შესაბამისი ადგილები, რომ ამოკრიფოთ და კარგად გავაანალიზოთ ეგ თემა. ხო, ესე იგი, როგორ ვალაგებთ ამას ჩვენ? ეს ახლა ადგემანდელიდან საითკენ მიდის დღეს სამყარო ძალიან ადვილი გასაგები. ჰუმანიზმი. თეოლოგია უწყობს თუ არ ამას ხელს? კი. კათოლიციზმი და მართლმადიდებლურ რაგურ უწყობს ხელს? მათი დოქტრინის თანახმად დაამახინჯეს პირველი საუკუნის მერე არის მოსაგაქრისტიანება სამყაროსი. სახელმწიფო ამიტომ არის ქრისტიანული. ქრისტიანები აქრისტიანებენ საზოგადოებას, სახელმწიფო უნდა დაეხმაროს თელ საზოგადოებას გარდაქმნას. ვამზადებთ ესე მათი სიტყვებით. ვამზადებთ ჩვენ ქრისტეს მოსასვლელად. თუ ჩვენ არ მოამზადებთ, ქრისტე არ მოვა. ნახე, ამათთან დიადისური ხანა არ არის. ესენი უარყოფენ დიადიური ხანას. იმიტომ რომ დიადიური ხანა ამება მოათავსეს ნერონის ეპოქაში. მოხდა ეგაო. ეგ მოხდენილი ამბავიაო. სადაც იმდა ხო რა არის რა სატანა ხო? ე ყველაფერი რაც აღწერილია იქო ეს მოხდა გარკვეულ პერიოდში და თქოს ეს პერიოდი არის რომის ისტორიის პირველი 100 წელი ნერონის ეპოქა აღწერილი მათო არადა თუ ხოლმე დავიკითხოთ ესე არ ხდება არ არის ხოლმე გააჩნია ყველას თავისებური საქმე მდგომა ხო რაკიღა მართლმადიდებლობა რას ეყდნობა რომ ესეც არ არის ცაში გამოკიდებული ესე იგი ბიბლის არასწორი აღქმის შედეგად მათ შექმნეს თეორია რომ დიადი ურვის ხანა უკვე იყო და ეხლა ქრისტეს მერე რო დაიწყო პირველ საუკუნიდან რო ეკლესიური რო გახდა სახელმწიფო დონეზე რო გახდა ქრისტიანობა ესენი ამზადებენ საზოგადოებას ქრისტეს მოსვლისათვის. აი აქ არის ორთოდოქსები ძლიერი ევანგელისტები რო ეკამათებიან და არ შეიძლება ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიით გამოცხადება. სწორია. აი ეს ამემ აიღეს და ამზადებენ. ეხლა ვინც ამას შეეწინააღმდეგება 20-ზე დაწვევენ. ვინ ეწინააღმდეგება რეფორმატორები. რეფორმატორებმა ბიბლია აიღეს, ხალხს დაუბრუნეს და იქ წერია რომ ესე არ არის. სახელმწიფოსთან რატოა? რატო გახდა სახელმწიფო ქრისტიანობა? ეს ქრისტეს არ უთქია კეისარს კეისრისა, ღმერთს ღმერთსა, ხო გახსოვთ? ამდენად ხვდები ეს ორი ბანაკი როგორი ბრძვის? და უცნაურია რომ აი ეს მძლავრი კათოლიკური შეგნება და მართლმადიდებლური ცოტა მაგის ყოფის ძალი არის მიყვება, გაერთიანდნენ ამ საკითხში. მოხსნელია მათთან დიადიური სხვადა და დაწყებულია გაქრისტიანება საზოგადოების. აჩქარებენ ამ პროცესებს და თუ სახელმწიფო დონეზე ყველასთან ამას შეიტანენ, საზოგადოება მაღალ იმაში გავა და ქრისტეს უმზადებენ. ესე იგი, ორთოდოქსალური ოფიციალური ეკლესიები ქრისტეს უმზადებენ სუფრას, საზოგადოებას ესე იგი. გაქრისტიანება საჭირო. ისე არ მოვა ისო. ესე იგი, დიადიური სხვა არ არსებობს ამასთან. იმიტომ რომ მოხდა. ამას არადასტურებს კაცო ბიბლია. აი აპოკალიფსი ეგ არ წერია. აი ეს არის უბედურება, ხო და ყოველას ხო თავისებური მიდგომა აქვს. ეხლა ჩვენ რო ძალიან ქართულ ენაზე ჩეულებრივად გავიგოთ და თანამიმდევრულად დავალაგოთ ბავშვ თუნდაც ბავშვის გასაგებ ენაზე. იესო ქრისტე გააფრთხილა მოციქულები, რომ მის წასვლას მოყვებოდა მთელი ამბები. ჯერ ერთი მოციქულებს გააფრთხილა, რომ თქვენ დაგიწყებენ დევნას, კონკრეტულად მიმართავს მას. ჯერ ერთი კონკრეტ წავიკითხოთ იესოს კონკრეტული მიმართვა და მერე რამდენად გვეხება ჩვენ. ჩვენ ახლა ის არ გვეხება დევნა იმ დონეზე, როგორც მოწაფებს ეხებოდათ. იმიტომ რომ ისინი რომის იმპერიაში ცხოვრობდნენ, ჩვენ არა. ჩვენ ვართ სხვა საუკუნეში, სხვა ეპოქაში, სხვა იმაში. მაგრამ ქრისტიანებს დევნიან და ხოლმე სხვანაირად დაცინიან. აი მასხრათი გდებენ ოფიციალურ დონეზე, დღეს ქრისტიანები ვერ ახლა ეს ეკლესიას აქვს გადაბარებული და იმიტომ. შენ ეკლესიის წევრი თუ არა ხარ, დაგიწყებენ დევნას. დევნა რა არის? დაქცინებენ. მაგრამ ხარ არც ერთ ეკლესიას, ამ არ მოусმინოთ ამას. დაასდევენ იმიტომ ამათ რომ ესენი ცდილობენ ქრისტეს მოუმზადონ ადგილი და კიდევ ერთი ადგილია, იცი ახლა ჩემთვის ფიქრობდი რომ 8 მილიარდი კაცი და 7 მილიარდიც თუ არის დაუთვას ახლა ხო დედამიწაზე. აქედან როგორ ითვლიან 20 წლიდან 30 40 წლის ასაკამდე ქალების მოიქნება დაახლოებით 3 მილიარდი ხო იქნება. როგორ შეიძლება როგორ დავიჯეროთ ახლა ორი ბავშვის გაჩენა პრობლემა ეგ იგი უცებ შეიძლება რომ 10 მილიარდი ხო 5 წელიწადში შეიძლება 10 მილიარდამდე ავიდეს შეიძლება შეიძლება ისე რომ აი ჩვენ მე იმას კი არ ვამბობ რა ესე მაინც და მაინც ვიმათავით ახლა ხარა იქნება ისე იქნება ეგ პრობლემა არ არის თან არ ვიცით მართლა აი თქვენ როგორც ვარაუდობდი და როგორც ვარაუდობენ ისინი მეც ასე მჯერა რომ ახლა წარღვნამდე იქნებოდა 10 მილიარდამდე კაცი ერთი რა მაინტერესებს იცით კიდევ
აი არ ვიცით წარღონამდე ქრონოლოგია. Უფრო საიდან ვიცით? აი ქრისტეს მოსვლამდე რა დრო არის გასული? წარღონიდან 2000 წელი ხო იქნება დაახლოებით. კი, კი, 10 ხო გითხარი 1656 წელი ესეთი ციფრით არის, მაგრამ პირობითი არის, მაგალითად რომ 10 საიდან იწყება პირობითი რატო არის? პატრიარქების სიცოცხლე ხო ჩაწერილია რამდენი წელი? აი ეგ არის გამოთვლილი და დადებული ჩვენ წინ. არ ვიცით ედემის ბაღის მდგომარეობა. მან ეხლა არანაირ ცნობა არ არის. ამიტომ არის საშუალოდ, ესე იგი 2000 უნდა ვივარაუდოთ. 1656 წელი ჯეიმს სმიტის იმით ესე არის. საიდან აიღო მაგან? იქიდან აიღო, რაც ბიბლიაშია ჩაწერილი. და არის წხვები და რაც არის, ის უნდა მივიღოთ. წარღונה მოხდა სამყაროს შექმნიდან 2000 წლის თავზე რო სრულდებოდა. პირობითად 1656 წელი არის. და უკვე სოლომონის ტაძრის აღმოჩენის დათარიღებამ უკან გაგვიყვანა 967 წელი არის სოლომონის ტაძრის დაწყება თუ შუანაწილები იმისა და აქიდან იქ რო ბიბლიაში არის რომ 480 წელი გავიდა რაც გამოვიდით უდაბნოდანო აქიდან გადათვალეს და მიიღეს 1457 წელი რო გადათვლით შენ ესე მიიღებ და 722 წელი და 586 წელი დადასტურებული თარიღები არის რო იპოვეს გათხრებით და იმეებით ესე იგი აქეთ რო ჩამოვდივართ თი არის 722 წელი ასურეთ გადაყრა ამ ხალხისა ჩილო სამეფოისა და ბაბილონში გასახლება 586 წელი. აქეთ და აქეთ უკვე ძალიან ადვილია დათარიღება. აი იქით, აი წაღვნის იქით რა ხდებოდა. აი იასპერს ნაშრომი აქვს, ეს გერმანელი ეგზისტენციალისტია, ისტორიის სათავეები და წყაროები. ისტორიის ღერზე ყოველთვის ტრელებს ესე მე-7 საუკუნიდან, ხო, საიდან ესე იგი 776 წელი, პირველი ოლიმპიადა საბერძნეთს ხო გახსოვს? რომის დაარსება 753 წელი. ეგრე მამოჩემონის ავით ვიცი ეგ ციფრები. და მაინტერესებს ეგ არ დედამიწაზე ვცხოვრობ, ჩემი სახლია და უნდა ვიცოდე. სამამდეს ტვინი გამწდება, მე არასოდეს არ მეზარება რა. კაი ციგნის გადათვალიერება რაღაცა. ფანტაზიები არ მიყვარს სიმართლე გითხრა, აი რაღაცა ვარაუდე. ესე მე ჩემი ვარაუდი მირჩევნია სხვის ვარაუდს. ხო, ჩემი ვარაუდი რატო არის ცუდი მაგალითად? რატო დაუჯერო სხვას? მე ყოველთვის მეცნიერებას პატივისაცემ, არა ვარ მე სექტანტი, ხო, აი გონიერებას პატივისაცემ, უჭყვიან კაცი, ჩემთვის ავტორიტეტები არიან. აი მო ფანტაზიო ტიპს უყურო. ჩვენც გავაქანებთ ამ ფანტაზიას, მაგრამ მე შინაგანი ხმა არ მაძლევს უფლებას გავაქანო ფანტაზია. არ არის სწორი. აი მოვითხოვო თავი ენებზე ვლა. ხო შემეძლო თავი შეფლად გითხრათ მე ენებზე ვლაპარაკობ. ახვდე, დახვდე, დორბლები ვყარო. მე სასაულს ვახდენ და მართაც რაღაცეები რომ შემიტყვია შესრულებულა. ეს თავში კი არ ამვარდნია მე. რო შესრულებო ხა ეს კიბას კი ანიჭავს. ეს არის ლოგიკური ოპერაციის დალაგება ბიბლიაზე დაყნობით, მაგრამ მე არანაირად ხილვა არ მაქვს და არ მოსულა და არ უთქვია ხმერს ეს გააკეთე, ის გააკეთე. არ მაქვს ეხლა. არც მაინტერესებს დავძაბო ძალი და მომიდომო და ვიღმერთო იცი და მესიზმოს რა რამე და სიზმარში ვნახე საქართველოსში როა აი სიზმარში ვნახე ტაძარი აქ უნდა ავაშენოთ ხო შეიძლება ნახე მაგრამ ეს სწორია მე სატან არ დაგასიზმენს მე არ მინდა ეგეთი ფანტაზიები სხვის ფანტაზიებს მე არ აქვს ყურადღებას მეცნიერებას კი მეცნიერებასაც ვამოწმებ საფხედულობიდან გოგონებაზე დაფუძნებული მეცნიერი ჩემთვის მისაღებია. ჭვიანი მწერალი, ჭვიანი რაღაცა პოეტი, აი ესეთი გონიერები რა, ზღმერთიდან არის. იმას ახლა ყურადღებას ვაქცევ. და ფანტაზია სადაც არის ახლა აი ჯოანა როულინგისა და იმეებს. ახლა მე უკეთესი ფანტაზია ვაქ, დავჯდები და მეც მოყვების ზღაპრებს რა. შეიძლება ორი სიტყვა. ივატონო, ივატონო. ხო, თქვენაც ისაუბრეთ, ხო, ყველანაირად ნიშნები ალაგ-ალაგ არის, მაგრამ ესე რომ მასიურად იყოს ჯერჯერობით არ არის, მაგრამ აშკარაა, რომ ხალხის ფსიქოლოგიას ამისთვის ამზადებენ. რაც შეეხება გამოცხადებას, დროებს და ჟამებს, რამოდენიმე წლის წინ ამ აქვს მოსმენილი მთელი ციკლი ინგლისურ ენაზე ქადაგებების, რომელიც გამოცხადების თემას აპოკალიფს ეხებოდა. მე თვითონ ეს თემა ძალიან მაინტერესებდა და რო უსმენდი ეს დალაგებული მქონდა გონებაში და მე თვითონ როგორ ხდება რომ დრო რო გადის რამოდენიმე წელი მე თვითონ დეტალები გავიწყდება და ჩემი მეხსიერებიდან რაც მახსოვს მთელი 12 თუ 22 ქადაგებების ციკლი ინგლისურ ენაზე ძალიან კარგად იყო ჩამოყალიბებული და ყველა რასაც იტყოდა ამ ქადაგებელი ამას ამაგრებდა ბიბლიიდან ამოღებული წინადადებით და ეხლაც მე მოკლედ შევიშლება და ამ ჩვენ შემიძლია გაგიზიაროთ რომ სიგი არანაირად სტორი არ არის ბიბლიის ტექსტზე დაყრდნობით იმას რასაც პავლე მოციქული ამბობდა რასაც ჩვენ ვკითხულობთ რომ დავიწყოთ განჭრეტა და რიცხვების თქმა აი როგორც თქვენ ამაზე ისაუბრეთ რომ ამ და ამ წელს მოხდება მეორედ მოსვლა აბა მოემზადოთ და პიჟამოები დახვდეთ თქვათ სახლის სახურავზე არანაირად ეგ სტორი არ არის და გეგმები შეცვალოთ ქრისტიანის უნაცხოვრობის რომ ყოველთვის ემზადებოდეს მეორედ მოსვლას ხომ მაგრამ ნიშნებზე არის საუბარი პავლე მოციქულის წერილებშიც იქ იყო ამოკლებული ადგილები ძალიან საინტერესო ადგილები ახლა ზუსტად არ მახსოვს ეს ციტატები ძალიან საინტერესო მაგ თემას დაუბრუნდა ვიტრო უკვე საუბრის გასამაგებლად ეს ციტატებით რო წაგვეკითხა. რაც შეეხება ატაცებას, არსებობს თურმე თვითონ ქრისტიან ტექსტის კარგ მცოდ თეოლოგებს შორისაც სხვადასხვა აზრი.
მილენიუმის წინ, მილენიუმის შემდეგ, მერე კიდე 7 წლის დიადიურვის ჟამის წინ, დიადიურვის შუაში და დიადიურვის ბოლოს. როდის მოხდება ატაცება. სხვადასხვა აზრი არსებობს და ვინც ამ აზრებს აფრქვევენ, ისე ყველას თავისი გამამაგრებელი ციტატა მოჰყავს და თავისებურად ინტერპრეტაციას უკეთებს. ხა მე ვისაც მოусმინა იმ გადაგებულმა თქვა, რომ მე აი ამას ვიზიარებო და ეხლა ის შემიძლია მოგიყვეთ. რა თქმა უნდა, მათასწლეულის წინ მოხდება ეს დიადიურვის ჟამი, ხოლო ატაცება ამ ქადაგებულსაც მოხდება 7 წლის წინ. იმიტომ რომ ისეთი რაღაცები ხდება ამ 7 წლის განმავლობაში, რომ ყველაფერი აშკარაა და მართლა შეგვიძლია წლები დაითვალო. მაგრამ ატაცება რადგან მოხდება და იმას არაფერი ხილული ნიშანი არ უწვის, ისე იგი ელოდები ალაგალა დედამიწაზე ნიშნებია, მაგრამ კონკრეტულად რა მოხდება, რომ ახლა ქრისტიანებს აიტაცებს, მაგის ნიშანი არ არის. ამიტომ ქრისტიანებს ყოველთვის მზად უნდა იყვნენ. მაგრამ ატაცება რომ მოხდება თუ რა და დიდი რაოდენობა ქრისტიანების რამდენიც იქნება, შეიძლება მცირე რაოდენობა, სასწაულებრივად დედამიწაზე გაუჩინარდებიან, აღარ იქნებიან, იქიდან უკვე აცვლა შეიძლება და ესე იგი რომ მოხდება მათი ატაცება, მერე იქნება სამწელწადნახევარი მართლაც ეს ბჭყალებში კომუნიზმი მთელ დედამიწაზე მშვიდობა დამყარდება, ეს არაბები, პალესტინელები, ისრაელები თავიანთ შორის ურთიერთობას მოაგვარებენ დროებით, ყველაფერი თვითონ კარგად იქნება, იქ ტაძრის აშენებაზე მოილაპარაკებენ საად როგორ ნაშენო და შუაში უკვე სამწელწადნახევარია ატაცებული არიან ამბული ქრისტიანები შუაში დაიწყება მთელი კატაკლიზმები, რომელსაც ბუნებრივი კატაკლიზმების დაემთხვევა თან. აი ეს მიწის ძვრები, თქვათ ვულკანების ამოფრქვევები, ან მეტეორიტების ცვენაც ციდან და ესე იგი ეს ყველაფერი მოხდება და მაინც ანტიქრისტე ცდილობს რომ ხალხი დარწმუნოს, არა ჩვენ ამას გავუმკლავდებით, ჩვენ ამას მაინც დაუპირისპირდებით და გავიმარჯვებით და უკვე ამ თან პარალელურად ხდება ქრისტიანების დევნა. და ამ საუბარში გადაგებების დროს იცით რა იყოს ჩვენთვის უფრო მინიშნებასავით და მართლაც ბიბლიის დაყრდნობით ეგრე უნდა იყოს, რომ აი მასე რომ მიხვდე და ნიშნებს უყურო, უნდა დააკვირდე ისრაელის ქვეყანას, იმიტომ რომ ღმერთი ხომ ისრაელზე მუშაობს. ვერ იტყვირო ის ისრაელი მიტოვებული ყავს. უბრალოდ უყურებს და ელოდება ხალხს და ქრისტიანების რიცხვი უნდა შესაძლოა თქო როგორ საუბრობთ ხომ? მაგრამ იმის დამიხედვით თუ ისრაელის ქვეყანაში რა ხდება, შეგვიძლია გაიგო კაცობრიობის საათზე, რომელი საათია, ესე იგი რამდენად ვახლოვდებით ამ დროს. და ესეთი საუბარი ყო ამ ქადაგებაში რომ როდესაც აი თელი ქვეყნები დაირაზმებიან და ისრაელს გარშემო ერტყმიან და უკვე აი იმ კონკრეტული ქვეყნის წინააღმდეგ იქნება მასიური მსოფლიოს ქვეყნების შეტევა, ეს უკვე არის უბრალოდ იმის ნიშნები, რომ აი ახლა ხდება ის, რაც უკვე მასშია მინიტებული გამოცხადების ციკში. ახლა ქრისტიანები სად იქნებიან ამ დროს, როგორ იქნება და ამას ესეთი საუბარი აქვს ქადაგებას, რომ ეს ქრისტიანები ატაცებულები რო იქნებიან, აი ამ 7 წლის განმავლობაში ხდება თურმე საქორწილო ნადიმი. და ეს ებრაელებს იმ პირველ საუკუნეში და ისტორიულად არ უნდა გახკურებოდათ, იმიტომ რომ ქორწილი იმდენად მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ყველა ებრაელის ცხოვრებაში, რომ ის არ მიმდინარეობდა მხოლოდ ერთი საღამო. შეიძლება ქორწილი გაგრძელებულიყო ერთი კვირა, ორი კვირა და ზოგჯერ ზოგიერთი მეფეების ქორწილი რაღაც მათი ტრადიციულ განმცდელობაში შეიძლება ერთი წელი გაგრძელებულიყო და ამიტომ დიდი ხნით გაგრძელება ქორწილი და საქორწინო ნადიმის ეს არ იყო მათთვის რაღაცა უცნაური მოვლენა. ესე იგი, როდესაც ქრისტიანები, ნამდვილი ქრისტიანები, ღმერთის რჩეულები იმ მომენტში შეიცვლებიან, მათი სხვანაირი ცხოვრება გაუხდება და მათზე არ იმოქმედებს მიწის მიზიდულობის ძალა, თან ქრისტეში გარდაცვლილებიც პირველი ისინი აღდგებიან და ეს ყველანი ატაცებული გარდაცვლილები და გააცოცხლებულები და თან ქრისტიანები რო ატაცებული იქნებიან, იქ ზეცაში იქნება ქორწილი. და ამ ქორწილზე ეკლესია იქნება პატარძალი, იქ სასძლო, როგორც მთელი სხეული, როგორც კრებულის აღებული ერთად და იესო ქრისტეს სასიძო. და იქნება დიდი ნადიმი და 7 წლის დასასრულს, როცა ზეიმი და ღმერთის განდიდება, ქორწილი და ძალიან კარგი რაღაცა ხდება ზეცაში, პარალელურად დედამიწაზე ხდება საშინელებები. მაგრამ ამ საშინელებების დროსაც, თქო როგორც ისაუბრეთ, დედამიწაზე ალაგ-ალაგ მოხდება ხალხის მოვლენა, რომელსაც ინფორმაცია ჰქონდა. შეიძლება ეს ყოფილიყო ებრაელი, რომელსაც ინფორმაცია აქვს, მაგრამ ქრისტე არ მიუღია და ისინი იქნებიან საშინაო დევნილები, მაგრამ მათ ღმერთი იმის საშუალებას მისცემს, რომ ისინი მოვლენდებიან. და საოცარია, რომ ამ დევნის დროსაც წარმართებში მოხდება ზოგიერთ ხალხის მოვლენა. და მართალია მათ თავს მოჰკვეთენ, ძალიან დაიტანჯებიან, ბევრი იქნება დაღუპული, მაგრამ ის დაღუპულები შემდეგ ძალიან კარგ საზღაურს მიიღებენ. და 7 წლის დასასრულს, როცა აქაც უკვე მთელი ამბები ხდება დედამიწაზე და უკვე იერუსალიმი მთლიანად გარშემორტყმულია და 2-3-ს იერუსალიმსაც დაანგრევენ, ეგ რიცხვები მითითებულია, 2-3-ს გაწყვიტავენ იერუსალიმში და უკვე რომ უნდა საბოლოოდ დაეცას და მიწასთან გასწორდეს ებრაელთა ხალხი, როგორც
არსებული რაღაცა. აი მაგ დროს ხდება რაღაცა სასწაულებრივი მონანიება, ებრაელების მოგვრუნება და იმ 1:13-ის გულისის უკვე ქრისტე მოდის აი ამ ხალხთან ატაცებულებთან ერთად შვილის მერე ზეთისხილის მთელს ფეხს დაადგავს, ეს ზეთისხილისთან გაიყოფა ორად და მაშინ არის მეორე მოსვლა დიდები და მაშინ ყველა იხილავს. ეს მოხდება შვილის თავზე. ეხლა მე რაც ვისაუბრე, არ არის ჩემი ფანტაზია, ეს უბრალოდ იქიდან იმ ქადაგებისგანაც მოისმინა და თან იმ ქადაგებელს სულ ყველა ამ ფრაზაში გამამაგრებელი ციტატები მოყვა ბიბლიიდან ადგილები, შეჯერებები ეზეკიელიდან, პავლე მოციქულისგან, სადაც კი გაბნეული არის, ასე თქვა, ანტიქრისტესთან დაკავშირებული ესაიასთან ადგილები, ძალიან კარგად იყო ეს მარგალიტის ძიებით კარგად აკინძული. ეხლა რაც შეეხება მოლოდის, ეს ქადაგებები იყო ჩაწერილი აუდიო ჩანაწერ გაკეთებული 72-74 წლებში და უკვე ის ქადაგებელი რო საუბრობდა ამაზე და უნდა რომ მათ მაშინდელო დროსთან პოლიტიკური პარალელები გაევლო, ის ქადაგებელიც მას ეფიქრობდა რომ ალბათ მალე იქნება, იმიტომ რომ ნახეთ რუსეთი აპირებსო არაბ ქვეყნებთან ერთად, ეგვიპტესთან, იმასთან ერთობლივი შეტევა მიიტანონ ისრაელზეო. ესე იგი ესეთი მსგავსი ნიშნები კაცობრიობის განმავლობაში ძალიან ხშირად მოხდა, იგივე ჰიტლერი რომ ებრაელებს დასდებდა, მაგრამ ნელ-ნელა ეს ნიშნები ნათელი ხდება, იხვეწება და მე უფრო ძალიან აშკარა გახდება. მაგრამ ქრისტიანების ატაცებას არაფერი ნიშანი არ უძღვის წინ. აი როგორც ქურდი რომ მოვა ფუმად და არიცი როდის დაგესხნება თავს, აი ეგრე იქნება ჩვენი წაყვანა და ამიტომ ჩვენ ქრისტიანებს ყოველთვის გონება ყოველთვის მზად უნდა იყოს. საბოლოო ძამში მიკრომასშტაბით ცოცა ქრისტიანი უნდა გარდაიცვალოს, იმისთვის ეს ხო პატარა ატაცება არის, რაღაცა პატარა მასშტაბით და მეორე მოსვლა იმისთვის იმ წამში ხდება. მაგრამ ესეთი მასიური ატაცება რომ ხდება და ღმერთთან წაყვანა და ქრისტესთან ჰაერში შეხვედრა და იქ მერე 7 წელს გამონაბაში ეს ნადიმი, აი ეს მოხდება ისეთი მოვლენა, რომ იმას წინ არაფერი ისეთი არ უსწრებს და ყოველთვის მზად უნდა იყოს და ეს ძალიან ნორმალურია, რომ ყოველას გონია ალბათ მალე იქნებაო. უბრალოდ ვინც შეეცდება რომ თქვას აი 100 წელიწადში არ მოხდება, 100 წელიწადში მოხდება, ან კიდე ამა და ამ წელს მოხდება, ამა და ამ საათზე, ისინი აშკარად ცდებიან. ნუ განწყობა თქვენ როგორც ისაუბრებთ, უნდა იყოს რომ ყოველთვის ელოდები, ყოველთვის მზად ხარ, მაგრამ ქრისტიანები აშუებიან, ისეთ უყურებენ ისრაელში რა ხდება, რა მიმდინარეობს. ეგ არის ძალიან საინტერესო და ესეც გუშინაც მოვისმინე Fox News-ში 32M ესე კი ამის კონსტინის კომპანიის ეს ის პატარა ნიშანი იყო. ეხლა შეიძლება ხალხს ცდიან, ამბავის რა რეაქცია იქნება. ნანალა შეაგუებენ, შეაგუებენ და მერე არჩევანი კი იქნება მიცემული, რომ იცი რა, თუ გინდა ჩატვირთე შენი კრედიტ კარტი, თუ გინდა არა. უკვე მასიურად ჩატვირთე კი არა. ამ ჩიპში იქნება ჩადებული, ალბათ უკვე ალბათ ესე იქნება ანტიქრისტეს დროს, რომ ნებისმიერ ადგილას ნებისმიერ დროს რომ გიპოვონ და ყველაფერი იქ იქნება შენ შესახებ ჩადებული. ესეც ალბათ ესე იქნება და ალაგ-ალაგ ნიშნები ხო არის და არის. მადლობა. ესე იგი, ქადაგებელი ამაგრებს ზაქარიადან, აი განსაკუთრებით ეს მთაზე რო ფეხს დადგამს და თანამედროვე გეოლოგიური გამოკვლევებით მართლაც მოხდება, ეს ფანტაზია არ არის, ესეთი შინაგანი ისმიდის გეოინფორმაციაში, შიგნით რო ეს მართლა გაიყოფა, ესე და სამხრეთ ჩრდილოეთ ესე გაიყოფა ორად. ეხლა არის ამისი უკვე გამოკვლევის შედეგად, აი დედამიწას რო სწავლობენ. ასე რომ ბევრი რამე წინ მოსახდენი მოხდება და მართლაც ძალიან ბევრ ზუსტად ისე აქ დაალაგებული, როგორც ახლა ითქვა აქა. და მეც მაგალითად ვიზერებ მაგას, გამოუკიდებლათაც რო ვისწავლე ესე და სატანა როგორ მუშაობს, ხო იცით, რომ გაზე აგახვევინოს, მერე დაგაწყებინოს მთელი რიგი რაღაცები. აი ისრაელიერი, რა თქმა უნდა, ისრაელიერია. ხო იცით, რომ ისრაელიერი არის ეს ინდიკატორი. და ბევრს იმ პერიოდში და 70 წელს ქრისტე რო ამაღლდა ცად, 70 წელს ტიტემ და წრე დაარტყა, ესე იგი ალყაში შემოაქცია იერუსალიმი და მიწასთან გაასწორა. ეს იესო თავის მოწაფეებს რო უხადაგა, არავინ არ ელოდებოდა ატაცებას მაგ დროს. იმიტომ რომ პირველი ეს აეხლა მოხდება, უახლოესი წინასწარმეტყველება. ესე იგი იესო 27 წელი არის ახალი წელთაღრიცხვით რომ ჯვარზეა გაკული და ამაღლდა და ეს მოხდა 70 წელს. ესე იგი სადღაც 30-35 წლის მერე მოხდა ეგ ამბავი, ხო? 30 მომატოთ 40, ხო? 43 წელი. და ყველა იქ ცოცხალი იყო თითქმის 1-2-ის გამოკლებით მოციქული, გაახსენდებოდა თეგა. ასე რომ მაშინაც ცრუ თუ იყო ვინმე ესეთი გნოსტიკოსები და იყო ეკლესიებში, აი პავლე ადასტურებს ამას თავის წერილებში, ისინც მოატყუებდნენ ხალხს, რომ აი ისრაელი ნახე და არ წადა ეს ალბათ მეორე სად არის მეორე თმოსვლა. ესეთი წერილებიც არის, ეკითხებიან. აი სად არის რა, აი ატაცება და სად არის აბა იესო ქრისტე. ჯერ ის ნიშნები არ არის. ეს არის ყველაფერი მათეს სახარების 23-24 თავი. 24 თავში არის ნიშნები. პირველი იმისა ახლო წარსულის, აი მათთვის ახლო მომავლის, თუ ჩვენთვის შორეული წარსული და ეს სიტყვა სიტყვით შესრულდა. იერუსალიმის დაანგრევა, ალყაში გაბნევა იუდაველებისა. მერე ერთ-ერთი იმპერატორი რო სპეციალურ ედიქტს გამოსცემს და რომიდან დევნაწავა, რომიდან გააგდებენ ებრაელებს და აკვილებდა პრისკვილა მოხდება მაგ იმაში.
ეხლა ზოგს ძალიან უყვარს ფანტაზიები. აი, ქართველები საქართველოს ისტორიას რო კითხულობენ, ძალიან ბევრი ქართველი საქართველოს ისტორიას ფანტაზიით ყვება. წერილებისა ხასა შეთითხნილი, აი ელევან სანიკიძე აქ წაკითხული, ვახტანგ ჭელიძე წაიკითხა. იქით კიდევ ვიღაცა სიმონ ქვარიანის რაღაცა მოურავი, ანტონოვსკაიასი. აი ამიტომ ეგ დიდი ღამე, ლაშარელა, თავში ეს აქ ხალხს ფანტაზიებით ლაპარაკობენ ისტორიაზე. ესე ადვილია ეგა. ე უნდა ჩააჯდე წყაროები ეკვლიო და ადამიანს წაკითხვა ეზარება, ჩვენ ეს ღაფრებ და თან სურვილები. ძალიან ბევრი სურვილებით ლაპარაკობს. რაღაც ბროშურას წაიკითხავენ და ძლევა ის აყვირველი. აი დავით აღმაშენებელმა ეს გააკეთა, ის გააკეთა. იგივე ეს აკეთებენ ბიბლიის შესწავლის დროს. ბიბლიაც ხო ისტორიაა. და ძალიან ბევრი ამას ფანტაზიით იყენებს. ესე იგი, ორიგინალში კი არ კითხულობს ბიბლია, ესე იგი ორიგინალი როა ნათარგმნი, ხო? და ტექსტი. არამედ ვიღაცა რო დაწერს ამაზე ესეებს, რაღაცეებს და ზღაპრებს და ბევრი წერს ზღაპრებს. აპოკალიფსზე დაყრდნობით ძალიან ბევრი ზღაპრებია რო და ძალიან ბევრი ციგნია დაწერილი. რამოდენიმე წავიკითხე, ესეთი ფანტაზიებმა გამაოცა. ბევრი ფილმია გადაღებული აპოკალიფსზე, ძალიან ბევრი ზღაპრებია. იესო ქრისტესია ბევრი ზღაპრები. ბიბლიაზე ამოგიგებს რომ იოსე როგორ ჩაულებრივი ადამიანი იყო, ქვეყანა გოგოები, ცავთოლები ყავდა, შვილები ყავდა. აი ეს ხო ფანტაზიებია ყველაფერი. ლეგენდებით არის ძალიან ბევრი რაღაცა და ხა ლეგენდები გავასაო. პირადად ჩემთვის რაც ბიბლიაში ჩაწერილი არ არის, იმისგან თავში ყავებ ხოლმე. შემიძლია რაღაცა ლეგენდა მოყვე, აი მის გასამაგრებლად, ლამაზი ლეგენდა. სახარება შეგარწერია. ამიტომ არ დაამატო და არ მოაკლო არაფერი. აი ეს შემისწავლო და აი ტექსტი რაც წეხან ილაპარაკა, არანაკლებად ეგ ტექსტები სწორედ აისია გაჯერებული და აქ აზრთა სხვადასხვაობა არის, ესე იგი, როდის იქნება ატაცება? დიადი ურვის ხანის 7 წლიანი რო არის და რომელიც ეს 7 წელი რო გაქრა და ვერ გაიგო ვერამე, ეგეც კაძლიერი არგუმენტია. საწავი და ის 69 შესულდა, სად არის 70-ე მე7-ე, 7-ეული? და ეკლესია სად არის მაგ დროს? მე3-ე თავიდან, მე6-ე თავიდან, მე12-ე თავი და ეკლესია არ ფიგურირებს. ახალ აღთქმაში, აპოკალიფსში პირველი ორი თავი არის იესო ქრისტე მიმართავს იოანეს და მე6-ე თავიდან უკვე ეკლესია როგორც ასეთ არ ფიგურირებს. შემოდის 21-ე თავი, მე21-ში. ესე იგი, ეს არგუმენტი არ არის იმისა, რომ ეკლესია არ არის დაატაცებულია. არ უნდა ადამიანებს, არის ცხადი, მაგრამ როგორც გითხარით, მართლმადებლობა და კათოლიციზმი დიადი ორი ხან ამოღებული აქვს, ეგ უკვე მოხდაო. ამას არ ეზიარებს პროტესტანტელების უდიდესი უმრავლესობა, მაგრამ პროტესტანტებში არის აი ესეთი სამი დაჯგუფება. ერთი იძახნიან ატაცება იქნება დიადი ორის ხანამდე, რაც სწორია, ბიბლიაში ეგრეა, მაგრამ მეორე იძახეს პირველ ნაწილში იქნება ატაცება. მესამე იძახიან მესამე ნაწილში და კიდე არიან ერთი, რომ დამთავრდება მერე. ახლა ცოტა ფანტაზია ეგა უკვე. აქ უკვე რელიგიური ფანტაზია ცხوارი. აი რაღაცა ნიჭი გაქვს, რაღაცა გააქანე შენი რელიგიური ფანტაზიები და ამაზე დაყრდნობით ამახინჯებ და შენთვის რაღაცა ციტატა მოგაქვს. როგორც მართლმადებლებს ღვთისმშობლის გამამაგრებელი ციტატა, ამ დროს ეს ციტატა საწინააღმდეგოა, მოყავთ აი რა ლუკა მახარებლის პირველი თავის 56-ე, მე7-ე, მე8-ე მუხლი. მართლმადებლებს ეს მოყავთ. ამ დროს იქ სხვა რამე წერია, კაცო. აგერ აი მოიღეთ და ნახეთ დაუკვირდით თქვენ თვითონ. ჯერ ერთი ეს არის თვითონ ეს მუხლი მართლმადებლების საწინააღმდეგო. იმიტომ რომ მან არ ლაპარაკობს მარიამი რომ მე ღმერთის დედა ვარ. იმიტომ რომ ღმერთს დედა არ აყავს. ეს არის განსხეულებული ადამიანის სახის დედა ეს. ეს არის დედა ადამიანის და არა ღმერთის, იმიტომ რომ ღმერთს დედა არ ჭირდება. და არ შეიძლება რომ ღმერთის შუამავლად იყოს დედა. ჯერ დედასთან მივიდეთ და ვთხოვოთ ერთი შენ შვის ვთხოვე რა რაღაცა გამიკეთოს. ეს ახლა ფანტაზიებია. ამას მარიამი არ იძახის, ის გახარებულია რომ თაობა მე ბედნიერად ჩამთვლისო. ბედნიერია ქალი როგორც მორწმუნე, გამოსყიდულია ცოდვა და წავიდა ღმერთთან და არანაირად მას შეხების წერტილი ჩვენთან არ აქვს მარიამს. მარიამი არ არის ანგელოზი, დავალება არ აქვს ჩვენთან იყოს. ესე მაშინ ჩვენი ახლობლები იქნებიან ქრისტიანები ანგელოზების სროში, მოვლენ წავლენ ჩვენთან. არა, მარიამი გადავიდა მორჩა კავშირი ჩვენ იესოსთან აგვაქვს. იესო არის შვამავალი. არავინ არ არის შამოლი, მაგრამ ამ ყრუ მართლმადებლებს ვერ გააგებინებ და ყრუ კათოლიკებს, რომელიც სახელმწიფო დონეზეა და თუ რატომ მაგაზე ვლაპარაკობ და რას ამზადებენ ესენი? ამათვის ამ ბიბლიიდან ამოიღეს ის, რომ დიადიურის ხანა არ არის და ეხლა არის ქრისტეს მერე ამზადოთ გავაქრისტიანოთ საზოგადოება. ამიტომ სახელმწიფოდ გამოაცხადეს რელიგია და ეხლა იწყება გაქრისტიანება, გაქრისტიანება და აი კარგი იქნება ყველა ეს ჩიპიც ქრისტიანობაზე დაყრდნობით, აი ესენი ძახ აი რამეა. სახელმწიფო რელიგია ამას იძახის, რომ კაირამი არ უთქვია კათოლიკებს ეს ცუდია. პირიქით, ეს საზოგადოება უნდა გავაქრისტიანოთ. დაუხდეთ მეორე მოსულისთვის ღმერთს. ისრაელი გადააგდეს. ამ დროს ისრაელი ყურადღება უნდა მივაქციოთ.
მაგაზე შეტევა რომ დაიწყება მთლიანად და სწორედ რომ დაუბრუნდება იესო ქრისტე. მაშინ რატო არ დაუბრუნდა მაგალითად ტიტემ რომ შემოარტყა? იმიტომ რომ ნაწინასწარმეტყველები იყო, რომ გარგაქრებოდნენ ესე და არ იყო საჭირო შემოსვლა. გაიფანტენ იუდაველები რომ სოფლიოში გაეტანა ცოცხალი ღმერთისისა. ევა მაინც ვერ შეიგნეს და პავლოს ზაქარიასთან გვეუბნება მე-12 თავში რომ დაინახავენ და აცრემლდებიან, აი მაშინ იწამებენ. მე ორი ძლიერი ძველი წინასწარმეტყველი დიწყებს ხადაგებას. სავარაუდოდ კი ნახოთ ერთი ილია არის. მეორე ვინ არის არ ვიცით. და ის 144000 და მართლა დაიწყებს. ეს იცთანდენა მეელოდება წინ ისრაელს. ისრაელს როგორ წერს? მაგარი რაღაცები ელოდება და ეგ არის ინდიკატორი ჩვენი ქრისტიანებისთვის. ღმერთი მაგას დაუბრუნდება და ადაცება თვითონ იესომ თქვა. როგორც ქურდი, სახლის მეპატრონემ როიცოდეს რომელ საათზე მოვა ისო და ხდებაო, მაგრამ არა, ზათიყავითო. პავლე ყოველთვის ელოდებოდა. აი ეს არის მოწმენა. პავლე სწორი იყო, რომ ამ მოწმენაში ელოდებოდა. გამტყუნებული არ იყო. აი მან შეასრულა რომ ზათიყავი. ვადები მე არ ვიცი. შენ ზათიყავი. ვადა რო გითხრა, ხლა შეიძლება ამში ყოველწუთს მზად უნდა იყო. ეს ქრისტიანი სულ მზად არის. რატომ არის კიდე ეს ცოტა ბუნდოვანი თითქოს? мама заглы ადამიანისთვისება вада гайго და მერე მოემზადო მანამდე იჭილკინო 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 და მერე მე მზათავარ რაც უფრო შორს არის მოადე კაცო ჯერ სად არის ზოგიერთი თეოლოგები ამბობენო იმ შვიდეულის ანტიქრისტეს მოსული შემდეგ ანუ ბოლოში ხდება ადაცება შეიძლება იმ მომენტით ფიქრობენ ამას რომ აი როცა ეგ ყველაფერი შესრულდება მაშინ მოემზადები შეიძლება აწყობს და იმიტომ ვისთვისაც მომისმენი არაც წამიკითხავს არსად არ ჩანს არსვამენ კითხვას აი თვითონ ანტიქრისტეს მოსული შე და ის საოცარი რაღაცა ხდება რა მე არ ვიცი თქვენ გიფიქრია თუ არა მე რამდენად ლოგიკურია აი სატანის მოსვლა განხორციელებული სატანის მოსვლა აი თვითონ სატანას რატომ აწყობდეს აი ვერ ფიქრობ ესეთი პრიმიტიული აზროვნება ყوار შეიძლება გქონდეს ახლა ამდენის გამოცდილებაა კიდევ ძუხია ხო აი რამდენადაც იცის რომ დამარცხებულია არ მოხსნიათ თქვენ ასში, აი ისედაც თავისი ისინი ყავს თქვენი სიტყვებით რომ თქვა ჩემი გოგონახარო და აი განხორციელებული ნიშნავს იმას პირდაპირ შედის კონფლიქტში ხა აი რატომ უნდა უნდოდეს რატომ უნდა შევიდეს კონფლიქტში პირიქით არაფერ კონფლიქტში არ შევა ეს არის დიდი შურისძიება რომ მოგატყუო და გონია და უცებრო შოკში ჩაგაგდებ შენ ჩემთან უნდა წამოხვიდე შენ უნდა მცე თაყვანი განა გადაუდგება ვინმე არიან ძირითადად დღეს სოფლიოში ეკლესიები რომელიც პირდაპირ თაყვანს ცემენ სატანას და აღიარებენ თუ რატომ აღარ არის კიდე ეშმაკის და სატანის მოსვლა კულტივირება ეკლესიაში მართმედებლობისთვის უკვე ეს და კათოლიციზმისთვის გარკვეულია ისინი არელოდებიან სატანა მათ დაბორკეს დაბორკილი არის მაგათი ჭკუით და ამზადებენ ქრისტესთვის მოსვლას ამიტომ ესეთი რაღაცები ამოღებულია იქიდან და ესენი დააძდებენ პროტესტანტებს ვინც ამაზე აქცენტს დასვამს და მართლაც ამ ბოლო დროს ასეთ ძლიერი ისკი აღარ არის აპოკალიფსე ლექციები და რაღაც სატანაზე საერთოდ დაბიწყებული ეგა იმიტომ რომ ოფიციალური ეკლესია დევნის ამას ოფიციალური ეკლესია დევნიდა ამას შუა საუკუნეებშიდან ვის დევნიდა ქრისტიანებს ვინ არის ქრისტიანები ბიბლიაზე დაყნობით რწმენას რო იღებს და აი ესეთი ის არის აი პავლესებული დროინდელი პავლეს დროსაც დაძდებდნენ აბა ხლა ოფიციალური ეკლესია რატო უნდა დაძდეს კაც რომელიც ბიბლიას კითხულობს აი რატო უნდა გავილანძღო მე როცა მე ბიბლიას კითხულობ და შენ მაიძულებ იცი რა შიოლაშვილის კურთხევა თუ არა გაქარ წაიკითხო აი ეს რა არის რაშვაშია შიოლაშვილის კურთხევა და რაშვაშია მე უნდა ვიყო წევრი მართმადებული ეკლესიის ანთელი უნდა დავატო და ეკლესიური უნდა ვიყო ისე მე არა ვარ ეკლესიის წევრი აი იმიტომ რომ მაგემა ამოიღეს ეგ არა მაგათ აქვს შეთავსებული რომ უნდა საზოგადოება გააქრისტიანონ გააქრისტიან ეს არის კათოლიციზმიც და თავის დროზე ამას 1000 წელი აკეთებდა კათოლიციზმი თითქმის შუა საუკუნეებში შეჩერდა ეხლა შეჩერებულია მაგრამ მაინც გაუშვა თავისის კი მაგრამ აი ამდენი უბედურებები საიდან არის თუ სატანა დაბორკილია რატომ არის კაცის კულა, ქურდობა, აჩაღობა, თელეამბები, აი სისხლისღვრები. ოფიციალური ეკლესია ამიტომ არის სისულელე. როგორ შეიძლება ეკლესია ქრისტიანი თქვა, ეს უნდა გაყოფილი უნდა იყოს. არავით არის სახელმწიფო რელიგიად მართმადიდებლობა, სახელმწიფო რელიგიად კათოლიციზმი. დაჩუტულია თელერეგიმეებში, მაგრამ ნახე რომ საქართველოსში ფაქტურად სახელმწიფო რელიგია არის. აი აქ მაღალ დონეზე ჩანს. აბსოლუტურად ყველაფერში ერევა. ხო იძახიან რომ ვითომ არ შეიძლება და არ არის აი ვერათქმევინებთ მაგას იძახე რომ გამოყოფილია სად არის გამოყოფილი კაცო შეყოფილია მაღალ დონეზე აბსოლუტურად ყველას ავტომატურად ბავშვს ნათლავენ უნდა მოვინადო ღვთელი ყველას უნდა ყავდეს მამაობი წამოგვაჯინეს თავზე და ასწავლიან მაგას იმ ციგნებს რომელიც ასურელი მამების რაღაც ნაჩხაპნები არის მათ და რომელი ღვთისგან მოგისმენიათ ან სატანის არსებობა ან რაღაც თუ ეს პოეტურად არ არის ეს მეტაფორულად
ან აპოკალიფსი თუ გაურჩევია ვინმეს ისე დონეზე. ამას ეს ეგ დოქტრინა არ უშვებს, ეგ სახელმწიფოა. ამაზე ლაპარაკობს სექტანტები და სექტანტებს კიდე უყურებენ, ეჰ, არა, სექტა გაჩერდი რა ერთი, რა. სექტა ხარ. საზოგადოებაში ეს მიუღებელია. ამიტომ დაჩუტული პროტესტანტიზმია საქართველოსში და იმ ხუბაშვილის კონცერტები ეხლა მაგას ჯერა რომ, მაგას საერთოდ არ ჯერა ბიბლიაში რა წერია. ამას შემოსავლის წყაროთ აქ. ჩემთვის ეს სერიოზულია და როცა სახელმწიფო ამას ამ სერიოზულობას თავის სასარგებლოდ გადმოცემს, იმას არ გავიზიარებ. და პროტესტანტების თამაშობანას ეს ჩემთვის არასერიოზულია. ბიბლია კი სერიოზულია. ამიტომ არავარ მე არავის დამოკიდებული. და ეკლესიის თავი ქრისტეა და ეკლესია კი მსოფლიოში გაბნეული ქრისტიანი ადამიანები არიან და არ ვიცით რამდენია. აი ეს იქნება ადაცებული, თითეული ადამიანი დაბადებული. თან პირდაპირ წერია რა. აი ვინც იმ 9 ნეტარებაში არ აზის, იმან არც ფიქროს იქ შესვლაზე. ხვალჯერად, გააგზავნონ ეგრე. ეხლა იმ კითხვაზე, სატანას რა შეაწყობს კომპლექსში შესვლა? ჯერერთი სატანა ბაძავს ღმერთს. მოწინააღმდეგეა. ყველაფერს იპერავს იქიდან და მოჩვენებითი ბედნიერება ხო უნდა გამოეცხადოს. რო ელოდებიან, აბა ვის ელოდებიან? სწორედ ის შეხვდება მაგას. მართლმადებლობა კათოლიციზმი, თორე აბა ქრისტიანები ატაცებულები იქნებიან. ამას შეხვდებიან. აი, ვისაც ველოდებოდი და ატაცებულ ხალხს რომ მოიხედა, ვა, საწავედა ეს ხალხი, როგორ არის და ვიღაცა ჭკვიანები მასში რომ დაფიქდებიან და ისინი მოექცევიან, სწორედ მაგას დაუწყებენ ეგენი დევნა, სხვა სკი არა. ეფემენს კერდაერევიან. თო ეს ელოდება მუსულმანური სამყარო, მართლმადებლური ქრისტიანული სამყარო, არც მინდა ქრისტიანულ თქვა, მართლმადებლური ორგანიზაცია, კათოლიკური ორგანიზაცია, ეს ელოდება მესიას. ესენი კი ამზადებენ პირობებს. შეერწყა სახელმწიფოს და კაი ცხოვრება. ყველა მოწმულია. 3 მილიარდი არის ქრისტიანი. არ გაგიცინებათ? მარტო ღმერთმაც ის რამდენია? შეიძლება იყოს 1 მილიონი. მაგრამ 3 მილიარდი ოფიციალურად. და როცა შენ აქ მაკარტური იქნება და ვიღაც ამას ხადაგებ, აა, დევნილი ხარ. და რა არის შევიწროებული მაკარტური? არ მეთქვა თუ არ არის. ახლა ქვებით რო არ დაძლევენ, ესე ამ ეპოქაში არა ვართ. აუცილებლად პირველ საუკუნეში ქვებითაც გამოეკიდებოდნენ და მეც მომკლავდნენ და ჩამკოლავდნენ. თუ ამაზე დავდგებოდი. ეხლა სხვანაირად გაგლანძღეს, გაგთათხეს, გაგჭორეს, სამუშაოზე არ გაგიკარებენ ყოველ შემთხვევაში, არ სიამოვნებ, უპირისპირდები სახელმწიფო რელიგიას. ეხლა მაკარტურზე საქართველოს შეცხოვრა სამუშაოც არ ეკრებოდა. ეს ამერიკის შეერთებული შტატებშია. ეს მაგარი ქვეყანა. ასე თუ ისე თუ და ამერიკულ შეერთებულში მაინც დაიჭირეს ეგა და აყოყოთეს ციხეში ერთი პერიოდი გაღადეს და გაატიტულეს, როცა ზანგებთან ეგ გადაგებდა. ასე რომ მაგას დევნი და თან ეს ამერიკის შეერთებული შტატები. და აი ახლა სხვა ქვეყანა შეეცხოვ რა. ამას არაცხდებოდა მთელი რიგი რაღაცეები. ასე რომ როცა სახელმწიფო რელიგიათ არის ეს გამოცხადებული და კომუნისტებთანაც სახელმწიფო რელიგია იყო ეგა. სახელმწიფო რელიგია უბრალოდ ჩაჩუტული იყო. აი ქრო სექტანტები კომენდენმე რუსულ სივრცეში იჭერდნენ. კალამიცევის მამაც დაჭერილი იყო ციხეში. იზოლირებული იყო რა. შვილი შევიწროებული იყო. დედა სამსახურიდან გააგდეს. საქართველოს არის, მოდი საქართველოსი არ ვილაპარაკოთ. საქართველოს სექტანტები არასოდეს არ ყოფილა. სულ მართლმადიდებლები არიან. საქართველოსი პროტესტანტიზმი კი არ არის, მართლმადიდებლური სექტები არის. აი ეს უნდა ვაღიაროთ. არ არის რა საჭირო ხა თავის მოტყუებ. აი მაკარტურის დონე მაგ არ არის. არ არის რა ეს დონე, რომ ამხილო რა, როგორც ეს კათოლიციზმი ამხელს და არის რაღაცა და შეამოვნებ გგონია, იქ მთელი ესპანური ის არის. მაგარტური დაევასებად ცხოვრობს ისეთ ადგილზე, იქ ესპანური რა დომინანტობს. კათოლიციზმი გრიალებს, ხო? და პროცენტულად კათოლიციზმს ჩაიხედეთ რამდენია? კანადაში და იმაში და დაევასებად მაგათ ეს მაგარტურის გადაგება. რა და შევიწროებულიც არის, ხო? მეტი რა ახლა გლანძღავ, თათხავ და ჩამოგაშორე ხალხი. 10 წლის უკანდელ დადებული იმას, ნახავთ 3000 კაცზე მეტი არ შედის და არ უსმენს. ისევ მეუსმენა ხალხი და ჩვენაირი ხალხი. გაფანტული ეგეთი ხალხი ხო და საქართველოს ამხრივ საქართველოს კაცი არ ყოფილა რა რომ დაპირისპირებოდეს სახელმწიფო რელიგიას ქრისტეს სიტყვით. ეგეთი რამე არ არსებობს ისტორიაში. იყვნენ მართლმადიდებლები. ესე იგი სახელმწიფო რელიგია. ესე იგი არ არის მაგათთან დიადიურის ხანა, არ არის სატანა დაბარკულია. სატანა რო არ არის ვერ ხვდებით, მანდა? აბა გითხეთ რომ ეს ისე რა ფანტაზიაზე რო იტყვიან, პოეტურად რო არის ეშმაკი, ფუ ეშმაკს. სადანა მანდ ეხლა ბიბლიას ეგენი არ კითხულობენ და რანაირად მაგათთვის ხომ საკითხავი წიგნი არ არის ბიბლია მართლმადიდებლობაში ოფიციალურ დონეზე ესია და მაგათი წესებით სწორია მეც რომ მართლმადიდებელი ვიყო მღვდელი ესევით უნდა გავამაგრო ეს ამიტომ მე არავარ მაგათი წევრი გამოვედი და ვარ დაპირისპირებულობაში დაპირისპირებულობაში ვარ ეხლა მანდ არა ვარ თორე ალბათ რა ვიცი კაცაც მომიგზავნიდა ეხლა გონიათაც სიამოვნეთ ისე სიამოვნება და რა გახარებულები არიან ჩუმად რო არიან ქართულ სივრცეში სხვა არავინ არ ლაპარაკობს ამას. და ეგა ხუბაშვილები და უცოდინარი ხალხი, მაგათ არაშინებთ მართლმადიდებლებს, იმიტომ ძლიერი ხალხი ყავთ, ძალიან რეალისტები და აი ესეთი ეკლესიის რელიგია. საქართველოს არის ეკლესიის სახელმწიფო რელიგია. ესე იგი სახელმწიფოა.
სახელმწიფო სამსახურში არის ღმერთივანთა. ამ დროს ნამორდენი კი როა სახელმწიფო კი არის ციან. აქ ბიბლია გვეუბნება რომ სახელმწიფო არის ალიკაპი. ესენი მაგას არ კითხულობენ. ავტორიტეტი ქრისტე არ არის. ეს ისე ყავთ რა. სწორედ ეს უაწუხებდა რუსულ ლიტერატურაში მოაზროვნებს ნაწარმოებების დაწერას კაცო. ეს რა არის? რაჯანდაბა არის. ქრისტე რო ამას არ იძახის. რატო გამოაცხოდეთ სახელმწიფო რელიგია და რატო დაძდებ ქრისტიანებს თუ სახელმწიფო ქრისტიანულია? და მოდიხარ წინააღმდეგობაში. მეც ქრისტიანი ვარ და მე რატო დამტევ? შენი დამხობა მე არ მინდა. არ გეჩხუბები, თოფით მე არ მოვდივარ. ხო იცით რომ პროტესტანტული განშტოება არასოდეს ქვებით და იმეებით ოფიციალურ ეკლესიას არ ებრძვის. და შენ რატო დაძდებ კაც? იესო ქრისტეს რატო დაძდებ და ოფიციალური სახელმწიფო რელიგია მართლმადიდებლობა? აი რატო დაძდებ და? რამე ცუდი გააკეთე ა? აი სატანით. ამიტომ თქვენ კითხვაზე პასუხი ასეთია. სატანას ელოდებიან და რო არ მოვიდეს, ქრისტეს სახით ელოდებიან. აბა რა გამოვიდა ეგა? ამიტომ სამ წელიწად და ნახევარი ხო კარგად ამყოფებს იმას და მე ეტყვის, აა თქვენ ქრისტე გეგონეთ? თქვენი დედავატი და გადაულის ყველას რა. და ვინც მაგ დროს იწამებს და მართლაც ამ მომატყუე, ხო იქნება ადამიანი ვაციკო რომ მე მეგონე შენ ვახ მომატყო და ო ღმერთო მომიტევე და მე გავხდი ქრისტიანი უკვე. ესეთი ცოტა იქნება. აი მათ გულისთვის იქნება რა მე რომავა იესო. აბა ვის გულისთვის იქნება? თანა და გავიწყდეთ, ისრაელი არ დაგავიწყდეს. როგორც ახლა მაგალითად მოჩვენებითად ბიჭო რამდენი ვართ ხო 4 მილიარდი ხო აი კათოლიციზმი მართლმადიდებლობა გააკეთეთ რა ხდება რა აი დიპლიპიტომიდის აი ბედნიერი ცხოვრება სულ ხადაგებაა ბედნიერები საქართველოსიც ბედნიერი მე ხომ მიდის ეს ხადაგება ეს ვინაკეთებს მაგას ოფიციოზი ხო სახელმწიფოსთან შერწყმული ეკლესიები რომ არა კომუნიზმი მიდის კაცო დემოკრატია აბა აბა სახელმწიფო რელიგიას ვინც გადაუდგება ის ანათემა და მთელი საქართველოს შეაყოფინეს თავი მანდა. მაგ წიაღიდან გამოდიან თავრობაში როზ ხალხი ზის. მერე ლიბერალებიც იქიდან გამოდიან. უბრალოდ ეგენი არიან ლიბერალები. ყველა ქართველი რომელიც ეკლესიას კი არ ეჩხუბება, ლიბერალური გახდესო, ლიბერალური. აი როგორც არის დასავლეთში, კათოლიციზმი ლიბერალური არის. სახელმწიფოში და არავინ არ ეჩხუბება იტალიელები იმერს. ლიბერალური არ ყოფს ცხვირს, მაგრამ ამ დროს სახელმწიფო ის არის რელიგია ეგეც. და აი ესენიც კიდე ზედმეტად ესე იგი ორთოდოქსალური რო უჭირავთ ესე იგი და სახელმწიფოს შენი შეითვისეს ეს არ მოწონთ პროგრესულ ვითომ ლიბერალ ქართველებს და ეკლესიაში ჩარევას მაგიტომ ითხოვენ რომ შენ შენ ადგილი შეიჯექი რა კაცო რა ლიბერალი გახდი და გახდიან ლიბერალს აუცილებლად ეკწავა არა და შავათ იქნება საქმე დაიშლებიან პაჭიკოს გარმონივით და ერი როგორც გითხარით შეიძლება ფედერაციაში რუსეთის ფედერაციაში შეყოს თავი როგორც ერთ-ერთი ვოლკი აბა როდემდე იქნება ეს ეს დაგიმასხრობა ხო? აი იმიტომ რომ ეგერ არის ძლავრი რუსეთის მართლმადიდებლობა. საკმარისია ეგა. გინდა შედი იქა. რა ცალკე ავტოკეფალია ახლა ქართველების ავტოკეფალია და ბერძნების ავტოკეფალია და ეს არის გახურებები. გაერთიანებისკენ მეტის ყველაფერი. გაერთიანდებიან. აბსოლუტურად ეს გაერთიანებას ეკუმენიზმი ეგ არის და ამხრივ მიდის. ნახეთ როგორ არის კათოლიციზმი ნელ-ნელა ერთად შევლენ ილოცებენ. მაგ ჭუაზე დგას შიოლაშვილი. ხო, ეგეც ეგრე არ არის, ჩამოიყვანა პაპი და ხვთა, მაგრამ გარკვეული ნაწილის ეგამათება. აი ეს ორთოდოქსი ქართული მეებზე რო დგანან. და ეკუმენიზმი აუცილებლად უნდა მოხდეს. აბა ანტიქრისტე როგორ მოვა თუ განხეთქილება იქნება კათოლიკებსა და მართლმადიდებლებს შორის. მოვა ანტიქრისტე. გაიცნეთ დავით აღმაშენებელიც როგორ ჭუაზე იყო. ეგეც მეჩეთში შედიოდა, ლოცულობდა იქა არაბებსაც. მოკლედ ეგეც ლიბერალი იყო, ხო? ყველაფერი ქმნილება გარდა ღმერთისა. ღმერთი თავის თავში არის ეს აბსოლუტური სიბძნე, აბსოლუტური გონება და აბსოლუტური ცოდნა. აი, აბსოლუტური სიტყვა არის, რომ იმის მერე აღარ არსებობს აღარაფერი. თლიანად ამოუწურავია, ხო, და ქმნილებას არ აქვს აბსოლუტური ცოდნა. შეიძლება აქ ისეც დავსვათ საკითხი. სატანამ კი ისეც რო დაუპულია, ესე შეიძლება დაისვას საკითხი. და მართლაც შეიძლება დაგაბნიოს, თუ ვიცი რაღაც იკლავ თავს. გამოსავალი იმას არ აქვს. აქ პასუხი არ არის ბიბლიაში, ნათლად იცის არ იცის, მაგრამ თუ როგორც ქმნილებას შევხედავთ, მას აბსოლუტური ცოდნა არ აქვს, ესე იგი შეიძლება არ იცის. არ იცის და მაგის მოვლენა არის დაჯერება, დამორჩილება. იგი გაამაყდა, სიამაყის გამო გადმოგდებული იქნა. გადმოვარდა, აბსოლუტური ცოდნა არ აქვს. რა თქმა უნდა, ჩვენზე აღმატებული ადამიანებზე აღმატებული, მეთუმეტეს რომ ჩვენ ცოდვა დაცემული ვართ, მაგრამ ის არის სულიერი არსება, მას შეუძლია ხორცი აიღოს და შემოვიდეს ესე. მერე გვახსოვდეს, ყველაფერი არის ღმერთის განსადიდებლად. აქ ითქვა, ცენტრი ბიბლიის არის ღმერთი. სამყარო მის შექმნილია და მიზანი მასშია. ესეც გაცემულია რომელთა წერილი 11 თავის 25 მხოლოდ. ესე იგი, ღმერთის იმიდან თუ გავხსნით, ყველაფერი დაალაგდება. და მე რატო აძლევს ღმერთი ამის ნებას, ეგ სხვა საკითხია კიდე, იცით? ღმერთოთ არაფერი არ ხდება. ეგ აძლევს და მართლაც ბევრი შეცდება თვითონ ადამიანში. აი მაგალითად, ხო იცის ადამიანი, აი დავისვათ ნებისმიერმა ადამიანმა იცის, მწეველმა
აწერია რომ მოწევა არის კიბოს გარანტია. რატო ეწევიან? ხა ზოგმა ან დარწმუნებული ვარ არიცის, თუმცა ხა რო გითხო ვიციო. ცოდნა ცოტა სხვა რამეა, ცოდნა ის კი არა რომ წაიგითხე. არში წვდი? არში წვდომა გამოცვლას ნიშნავს. სატანა მიცი ის. არ შეეძლო მას მონანიება? არ შეეძლო რომ მაგალითად მაგას ხალხი არ შეეცდინა? კარგი, შენ დაეცი, დაეცი, მაგრამ სულიერი არსება ხარ და შენ ახლა მარტო ჯოჯოხეთში წასვლა, რა ვიცი, ყველა პირობა ექნებოდა მას, რომ ღმერთი ახლა ყოველის მწოდნია, მიმტევებელია და რა როგორ ფიქრობთ რა, არ მიეტევებოდა არაფერი სატანას? აი ეს არის უცნაური. ხშირად ცხოვრებაში და ადამიანები შეხვდებიან ჩვენ, რომ იცის რომ რაღაცა აი ეს ცუდია, მაგრამ აკეთებს. აი იცის რომ ცუდია, ახო რა ვიცი, შვილო ხო რა ვქნაბა, არ შემიძლია. მე ესეთი ისაკ არის. აი რო იცოდე, ამას არ გააკეთებ. სადღაც გულის კუნჯულში შენ ბოლომდე ვერ ჩაწვდი. ეს ისე კომპიუტერივით იძახი, პროიციანი, მე უნდა მოვკვდე. ესე იტყვიან თითქოს ის იყოს რა. დარწმუნებული ხარ, უნდა მოვკვდე. მე უნდა გავქრე, დარწმუნებული ხარ და ესე იქცევი. მე გამიგია ხალხთან, ჯოჯოხეთი არის და რა ვქნა აბა ჯოჯოხეთში, წავიდე ჯოჯოხეთში ერთმა თქვა. ახლა როგორ ფიქრობთ, მან დარწმუნებული არის ჯოჯოხეთში მიდის? ძალიან ხშირად ლაპარაკობს ადამიანები, არ ფიქრდება. სატანა კაცო, ეს აბსოლუტური ცოდნას არ ატარებს და განა იცის ახლა ღმერთის გეკმა? ყველაფერი იცის. მაშინ თუ მან ეს იცოდა, შეიძლება მწოდნე კაცმა შეაცდინოს ღმერთი? მათესთან აცდუნებს ეგ თავის ჭკუით იესო ქრისტეს. ხომ მივიდა და პირველი კითხვა, მეორე, მესამე დაუსვა. მან იცოდა რომ ეს ღმერთი იყო? არ იცოდა. აბა ღმერთი როგორ მოატყუ აგაბამრიო რა. ესე რა ცოდნა გაქვს ასეთი? ადამიანურ დონეზე ჩვენც თუ ღმერთს ვერ მოატყუე. სატანა რატო უკეთებს გამოცდას ამ იესო ქრისტეს? მან რა არის ნაჩვენები? არ არის ხო გაცემული პასუხი ან დაწერილი რომ ეს იცის, არ იცის? და აქ თავისუფლად შეგვიძლია ჩვენ შევიდეთ ჩვენი ჰიპოთეზებით, რომ თუ იცი, ხო იცი რომ ვერ შეაცდენ. ესე იგი არ უნდა იცოდე. სულ დაუბრუნდებით ამ საკითხს. ეს არის საერთოდ სიკვდილის სიცოცხლის საკითხი. ეს არ არის საღადაო და გასართობი და ინტელექტუალური რაღაცა გასავარჯიშებელი. ეს არის სიკვდილის სიცოცხლე. აი ნამდვილად, აი სიკვდილის სიცოცხლე არის. სიკვდილი არის და სიცოცხლე არის. სიცოცხლე ღმერთში არის. თუ სიცოცხლე ღმერთში არ იქნა, ადამიანი არის სიკვდილში და სიკვდილი არის ღმერთს დაშორება. გაქრობა არ არის.